Colegi, vă tot davi ca o tadgile bi moem zadot registrație istuis. Stoma ga nahlebulia. Procedurăze, daci pe raia. Daci pe raia ce au făcut. Ide mădlobam. Pădurile tăușne mare. Se găsesc săcăt chemindă. Deci săcăt chemindă. Tu când măgmartot, deci săcăt când agașoare din da, măgmartot chovnit. Se găsesc. Cei de opoziție vor parte în tăușne mare, xabeșuili. Tăușne mukra, xelebiș dăm provit. Tân, tăda dobaz gopza tân, xelebiș dăm provit rogom mukra băsere rogos tânța. Ce mi tăușne am așa, rogomar opsam. Galmarte băpși. Ce mi tăușne ikreba, șem de ikreba. Şeguat chobinot, xabeșuili, şemu va parlamentis, şenobaşi ramet vam dăm mukra băpși. De gărgam o cine la jertă. Chiar o cățeat moiem zădăt. Provincialul organizează vreo ceva dar o dicrep. Și acum trebuie să trecem felips ca urtul de dar. Dar vom trebui noi mas. Mă duc. Nu disca bine doar. Nu disca. Aștept. Nu. Hai moiem zădăt. Colegi vom moiem zădăt. Registrație suis. Ხო ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმი. Ყურადღება მიმდინარეობს რეგისტრაციაზე. Ația gai a parlamentului astromet naționalul corumiaris, care a dat kenchis hrze, a ahlovit urmoții urmoți de ati kenchis hrze, a sakit hrze, a ciuris magali corumis, a ciuris coni, a mitom, tot, i-a fost concentrat. Pirvelim, canonul proiectului Mauts Heblobi, șesaheb, canon și țulebișeta în stau baze, pirvelim, osmeni, tot ce ar tot kenchis hrze regime. Mocre nulți ne am degi proiecti privele măsmeit mirebuli. Am o epachet ce mă proiecti sule bișetani stau baze canon și sule bișetani și sahe privele măsmeit tot ce atât kenchiscăți regim. Otrhoți mocre, erți ne am degi pachete. Canonii pirului măsmeit mirebuli. Şemdegi, sakartvelos sisxis samartis kodekshi tsulebis shetanis shesakheb pirveli mosmenit dachkarebuli tsest kanxebuli tkhot chartot ken.
Nerti Momhre, nu ți-am amândoi, proiectul Pirueli Mosmenit, mi-a rămas. Șem de ghis, măcar cu sa procesul codexit, sulle bișe dan și să se Pirueli Mosmenit, este de așa revoluție, sunt hot chat tot ca în ce scos regim. Samuza Trametim Ohren, ulice Namdegi, proiectul Pirueli Mosmenit, Mihabulian. Treba este didi pachetit sulebis omelic zecimușaua comitetma, amitom opoziția sa, fiind schastlucest, hot, hardaceras, reglamentis proiectului, sa cartelis parlamentis reglamentis sulebis eta în șesah, mesame, mosmenit, tot chartul kenchisris regimii. Ura dreva magali quorumiari sajo. Otrmoza Irti Mohre, nu uitați să ne canonii mei sunt măsurat mirebolia. Șef de gine, bacoplobiti, kerzo, pensii, șesaheb, canonii proiecte mei sunt măsurat tot chartul kenchiscos regim. Odhodcim omhre, oricina am degi, canonii mei sunt măsurat mirebuli. Am o pachetă, da, zgoi, și să rămân canonii sulea mei sunt măsurat, tot ce ar trebui să ne cescuți regim. Samuzat Trametim Mohre, nu uitați să ne canonii mei sunt măsurat mirebuli. Am o pachetă licenței de biserică, ne bartuie biserica, ca nu-i suleva, mi se mai tot ce ar tot kenchiscos regim. Odhodcim Mohre, nu uitați să ne canonii mei sunt măsurat mirebuli. Am o pachetă, sa licenței de biserică, ne bartuie biserica, ca nu-i suleva, mi se mai tot ce ar tot kenchiscos regim. Samuza Trametim Mohre, nu uitați să ne canonii canonii mei sunt măsurat mirebuli. Am o pachetă, sa licenței de biserică, ca nu-i suleva, mi se mai măsurat tot ce ar tot kenchiscos regim. Samuza Trametim Mohre, nu uitați să ne canonii canonii mei sunt măsurat mirebuli. Am o pachetă, poliția a trebuit să se terorizeze, dar pentru a se face o pachetă, a fost să se facă o pachetă, a fost să se Samozat Trametim Mohre, nu uitați să ne canonii mei sunt măsurat mirebuli. Am o pachetă, buhalturi agresivi, angajați gebisa, dar auditi și să-i canonii sunt măsurat mirebuli, tot ce ar tot kenchiscos regim. Samozat Trametim Mohre, nu uitați să ne canonii mei sunt măsurat mirebuli, debi și să-i canonii sunt măsurat tot ce ar tot kenchiscos regim. Samozat Trametim Mohre, nu uitați să ne canonii mei sunt măsurat mirebuli. Am o pachetă, sa axulebot, sa armoibat, sa sa canonii sunt măsurat tot ce ar tot kenchiscos regim.
Samoza Tramedi Mohre, nu-l țin alegi, proiect privilegiu mosmenit, mi-e bine. Am o epagă ce patru privilegiu mosmenit, tot ce atât Kenčiska srejim. Samoza Tramedi Mohre, nu-l țin alegi, proiect privilegiu mosmenit, mi-e bine. Am o epagă ce jam telubis, dați ce s-au canuit sluba, pirueli mosmei, tot ce atât Kenčiska srejim. Samoza Tramedi Mohre, nu-l țin alegi, proiect privilegiu mosmenit, mi-e bine. Am o epagă ce licenzie bisă, nebartuie bisă sau canuș sluba, privilegiu mosmenit. Odhoci Mohre, nu-l țin alegi, proiect privilegiu mosmenit, mi-e bine. Am o epagă ce s-a licenziat, s-a nevartu, o să cheblui și s-a canuș sluba, privilegiu mosmenit, tot ce atât Kenčiska srejim. Samoza Tramedi Mohre, nu-l țin alegi, proiect privilegiu mosmenit, mi-e bine. Am șesahep, canuși, țulevișetani, talobaze, privilegiu mosmenit. Samoza Tramedi Mohre, nu-l țin alegi, proiect privilegiu mosmenit, mi-e bine. Am o epagă ce reclame și s-a lucrat în Sulva, privilegiu mosmenit, tot ce atât Kenčiska srejim. Samoza Tramedi Mohre, nu-l țin alegi, privilegiu mosmenit, mi-e bine. Am o epagă ce samocalcu s-a procesul codexul Sulva, privilegiu mosmenit, tot ce atât Kenčiska srejim. Samoza Tramedi Mohre, nu-l țin alegi, proiect privilegiu mosmenit, mi-e bine. Am o epagă ce bașul suplebate codexit sulejeta în șesere, privilegiu mosmenit, tot ce atât Kenčiska srejim. Odhoci Mohre, nu-l țin alegi, proiect privilegiu mosmenit, mi-e bine. Am o epagă ce administrația s-a îndalogat privilegiu mosmenit, tot ce atât Kenčiska srejim. Odhoci Mohre, nu-l țin alegi, proiect privilegiu mosmenit, mi-e bine. Am o epagă ce s-a îndalogat codexul sulejetani în șesere, privilegiu mosmenit, tot ce atât Kenčiska srejim. Samoza Tramedi Mohre, nu-l țin alegi, proiect privilegiu mosmenit, mi-e bine. Am o epagă ce ai infecția și ți se șesahep, canuși, sulejetani, stavobazi, privilegiu mosmenit, tot ce atât Kenčiska srejim. Samoza Tramedi Mohre, nu-l țin alegi, proiect privilegiu mosmenit, mi-e bine.
canonis proiecti dagrovebiti pensii shesakheb kanonshi tsulebshe tensavaz pirveli mosmeli tochime. Samuza Trometim Hirt, sin amnegi, proiectul lui Masmet Mirab. Am o epacheci, s-a ajutat să vorbim și romi s-a nazvorbit și s-a ajutat ca și cum s-a instalat pe lui Masmet, tot ce a tot cancescus regime. Samozat Schlamet i-am ochrenul ulici na Audegi, proiectul Privilei Mosmet Mirabuli. Am o epacheci sa absolut, am o vedeti și schelcanul stilul Privilei Mosmet, tot ce a tot cancescus regimul. Samozat Schlamet i-am ochrenul ulici na Audegi, proiectul Privilei Mosmet Mirabuli. Am o epacheci metanet și schelcanul stilul Privilei Mosmet, tot ce a tot cancescus. Samuza Trometi Mohrinul Tina Andegi, proiectul Privilei Mosmet Mirabuli. Am o epacheci sa ajutat dat se voleva și interesul și autoselevista corupției și sau canonul stilul Privilei Mosmet, tot ce a tot cancescus regimul. Samozat Schlamet i-am ochrenul ulici na Audegi, proiectul Privilei Mosmet Mirabuli. Am o epacheci sa ajutat dat se voleva și sau canonul stilul Privilei Mosmet, tot ce a tot cancescus regimul. Samozat Schlamet i-am ochrenul ulici na Audegi, proiectul Privilei Mosmet Mirabuli, care este colectivul dacă copilul este să-l canonul stilul Privilei Mosmet, tot ce a tot cancescus regimul. Am ochrenul ulici na Audegi, proiectul Privilei Mosmet Mirabuli. Am o epacheci sa ajutat dat se voleva și sau Privilei Mosmet, tot ce a tot cancescus regimul. Samozat Trometi i-am ochrenul proiectul Privilei Mosmet Mirabuli. Am o epacheci administrativul samardarul ăsta codec și celuia Privilei Mosmet, tot ce a tot cancescus regimul. Samozat Schlamet i-am ochrenul ulici na Audegi, proiectul Privilei Mosmet Mirabuli. Proiecti organului canonis proiecti eronul banki shesakheb organul canonshi tsulevishetan instalobaze Privilei Mosmet tot ce a tot cancescus regimul. Uradreba organului canonului. Samozat Trometi i-am ochrenul ulici na Audegi, proiectul i-am plin pachetii Privilei Mosmet. Da, bolo, când s-a creat sakit, hehe, s-a gândit zebu comisiei sakit, sunt recevam girčma carmu adgina, parlamentii stat genlevis proiecti, oriatas, soft-cel, sakartos parlamentii s-ar cene bistin, s-a geo reestis mie, registrebuli mizi copierezi, s-a cutreba și gadat semista, șendgum am registrații camo, dat scăbuli, gamut zebis, ședegebis, șestavleli, sakartos parlamentii zdroibiti, s-a gândit zebu comisiei, șeknis, șesahe, trejim.
16 მომხრე ერთ წინააღმდეგი დადგენილება არ არის მიღებული. Colegii, când s-a crescut, trebuie să amintim amuțuret, ახლა გვექნება საკითხის განხემდე ანგარიშების მოსმენა ბიუჯეტის შესრულების ანგარიში 2022 წლის საქმიანობის ანგარიში და ამით დავასრულებ დღევანდელ სხდომას სხვა 12 საათზე კენჭისხრებით განვაახლებთ დაჩქარებულ პროექტებზე გვექნება სამედიცინო ჯანდაცვის კანონში ცვლილების პროექტის განხილვა ასევე და ერთი და ხვალ ორი კენჭისხა გვექნება 12 საათზე და შემდეგ 4 საათზე ანუ პარასკევსიც რომ არის პრემიერის ანგარიში. Კარგით, გადავდივართ დადგენილების პროექტი საქართველოსა და ევროპის საინვესტიციო ბანკ შეკვლების და საქართველოს და ევროპის საინვესტიციო ბანკ შორის ფინანსური ხელშეკვლების ცვლილების წერილის შეთანხმების რატიფიცირების თაობაზე. მომხსენებელი ფინანსამინისტრის პირველი მოადგილე ბატონი გიორგი კაკაურიძე. Დიდი მადლობა, მოგესალმებით, წარმოგიდგენთ ევროპის საინვესტიციო ბანკთან გაფორმებულ ხელშეკრულებას. წარმოდგენილია ჩვენ წინაშე ორ ხელშეკრულებაში ცვლილება ამერთი შეთანხმებით, რომელიც ტექნიკური ხასიათის ცვლილება შედის, რომ ნაცვლად ლიბორისა, ჩვენ თუ დოლარში მოვინდომებთ თანხის ჩამორიცხვას არსებული ხელშეკრულების ფარგლებში, ლიბორზე გათვლილი განაკვეთის ნაცვლად იქნება soft mechanism-ი გამოყენებული. Ეს გამოიწვია იმ გარემოებამ, რომ ლიბორის წელს საერთოდ გაუქმება, იგეგმება და საფინანსო ინსტიტუტები მომავალში ლიბორს აღარ გამოიყენებენ. შესაბამისად, თუ ჩვენ მომავალში დოლარში ჩამორიცხვა დაგვჭირდება ევროპის სახები, იქნება საპროცესო განაკვეთი დაკავშირებული soft mechanism-თან. ეს არის ცვლილების შინაარსი, რეალურად გავლენა ბიუჯეტზე ამას ვერ ექნება, ვინაიდან ყველა ტრანში, რომელიც ჩამორიცხული გვაქვს, გვაქვს ნაწილი უცვლელი ჩება ამ შემთხვევაში. მადლობა. მადლობთ. კითხვები მოხსენებს არსურს გამოსვლა. კომიტეტებს, ოპოზიციას, უმრავლეს არსურს გამოსვლა, დასმით სიტყვა თუ გსურთ? არა, მადლობა. მადლობთ, საკითხი განხილული. შემდეგი დადგენილი პროექტი საქართველოს და ევროპის საინვესტიციო ბანკ შორის ბრებული რატიფიცირებები გისმენთ, ბატონო გიორგი? დიდი მადლობა. აქაც უბრალოდ ანალოგიური საკითხია, ნაცვლად ლიბორის მექანიზმისა შემოდის soft mechanism-ი და სამივე ხელშეკრულებაში, რომელთა წარმ შეთანხმებით ცვლილება შედის, თუ მომავალში დოლარში იქნება თანხა ჩამოსარიცხი, ნაცვლად ლიბორისა საპროცესო განაკვეთის დასაცვლელად გამოყენებული იქნება soft mechanism-ი, რაც შეეხება ევროს ნაცვლად შევაუცვლელი და შევინაიდან ჩვენ ყველა თანხა მიღებული გვაქვს ევროში, არანაირი გავლენა ბიუჯეტზე მომავალში ამ ცვლილებას არ ექნება. დიდი მადლობა. არ არის თანამხსენებელს არსურს გამოსვლა, კომიტეტებს არსურთ, ოპოზიციას უმრავლესობას არსურს, დასმით სიტყვა თუ გსურთ? არა, მადლობა. მადლობთ, საკითხი განხილეთ. შემდეგ გადავიდეთ უკვე საქართველოს 2025 ბიუჯეტის შესრულების წლიური ანგარიში. ისმენ ბატონ გიორგი. მადლობა კიდევ ერთხელ. ჩვენ ეს ანგარიში განვიხილეთ თითქმის ყველა კომიტეტზე, ბოლოს საბიყო შემაჯამებელი განხილვა. დეტალურად იქნა თითოეული მიმართულება განხილული, თუმცა მე ძირითად პარამეტრებს კიდევ ერთხელ მოგახსენებთ, რაც გქონდა 2022 წლის განმავლობაში და შემდგომში თუ კითხვები იქნება, რა თქმა უნდა, მზადვარ თქვენს კითხვებსაც უპასუხო. დავიწყებ ეკონომიკური მაჩვენებლებით. გასულ წელს ჩვენ მოგახსენებათ ბიუჯეტი დაგეგმეთ 6%-იან ეკონომიკურ ზრდაზე, თუმცა ჩვენ წლის განმავლობაში შევცვალეთ პროგნოზები და საბოლოო ორნიშნა ეკონომიკური ზრდის პროგნოზი გქონდა, ნამდვილად საბოლოო მონაცემი, რაც გვაქვს 10.1% შეადგინა რეალური ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელმა. ნომინალურ გამოხატულებაში მთლიანი შიდა პროდუქტმა შეადგინა 71 მილიარდ 754 მილიონი ლარი, ხოლო ერთ სულ მოსახლეზე შეადგინა 6612 დოლარი. Ну, წარმართველი, რა თქმა უნდა, იყო ყველა კერძო სექტორის რაოდენობა გაიზარდა საშუალო თითოეულ კვარტლების მიხედვით, თუ აღვიქვით 48.8000 ადამიანით, ხოლო ბოლო კვარტალში უკვე მეოთხე კვარტალში 57000-ზე მეტი იყო ზრდის მაჩვენებელი. Ну, გასული წლის მთავარი გამოწვევა იყო ინფლაცია, მოგხსენებათ 2021 წლის მეორე ნახევრიდან ქონდა მზარდი ტემპი ინფლაციის მაჩვენებელს. Ну, თან სოფლიოში დღეს ეს პრობლემა ჯერ კიდევ დგას, მიუხედავად იმისა, რომ კლებადი ტენდენცია აქვს, დღესაც საკმაოდ მაღალია სოფლიოს უმეტეს ქვეყნებში ინფლაციის მაჩვენებელი, თუმცა ჩვენთან ხედავთ უკვე მნიშვნელოვან კლების ტენდენციას. გასული წლის მაჩვენებლები იყო 19.8% წლის ბოლოსთვის, უფრო მაღალი და 11.9% შეადგენდა. ნუ დღეს ბოლო მონაცემები, რაც გამოქვეყნებულია უკვე მაისის მდგომარეობით, 1.5% ინფლაციის პროგნოზი, ინფლაციის მაჩვენებელი და პროგნოზიც, რა თქმა უნდა, შენარჩუნებული იქნება მიზნობრივი ინფლაციაზე ქვევით, როგორც წელს, ასევე მომდენო წლის განმავლობაში. ჩვენი ეკონომიკის მნიშვნელოვანი ნაწილი არის საგარეო სექტორი. დავიწყებ საკონტინენტალურ გასულ წელს
savăcilor brunom, sa care o savăcilor brunom, și edgina, slamet intel, ertimiate de miliarde de dolari, țirat de smaciune pe sahem, bate ba, ulta slamet intel, orimiate de procentit, export de smaciune pe lipo, huti miliard, huta sunt milioane de dolari, dar sunt ulta tehnet intel, roamiate de procentit, metia, orete sunt de este tanholo, import de smaciune pe mașie, edgina, slamet miliard, huta sunt meti milioane de dolari, dar țaris, ulta slamet intel, procentit, ceheba, tuton sa conor, nu așe, pirulat gize, pirulat gide, ucidă, clienul acelor bașii eurocaușii, sunt ulta de huti miliate de procenti, eurocaușii de 3 miliarde, schras, ulta 3 milioane dolari, ulta acelor bașii eurocaușii, dacă sunt ulta eurocaușii de 3 milioane, ulta gize, ulta turcati, tot mai intel, și dimiate de procenti, în șemne, cum odis ruseti, samet de procenti, cine ti schramteli, și dimiate de procenti, asta șemne. Export este național și pirulat gize, asta e eurocaușii, ulta hutma din eurocaușii de 3 milioane, ulta samul de 3 milioane dolari, producti, exportire, bulica, sulice, zgamul bașii eurocaușii, cu atât ne fișem de modis cine ti, tormet samenteli, orimiate de procenti, Azerbaijani, tormet de procenti. Asta e importis național sușe, cu atât eurocaușii sucide, auspirul iat ghide, ozda orimteli, și dimiate de procenti, ajam și 3 miliarde, samul de 3 milioane dolari, producti, na, importire bulii, eurocaușii, cu atât ne vita sa ca turoși. Race, heba, meore, tuleba, sa care o sectoris, asta e brișolovane, sa are turismi, ჩვენ ტურიზმის აღდგენის საკმაოდ კარგი მაჩვენებელი ჰქონდა გასულ წელს 2019 წელთან მიმართებაში თუ შევადგენთ 100%-მდე იქნა იყო აღდგენის მაჩვენებელი რაც საკმაოდ დადებითია ჩვენ ჰქონდა დაახლოებით 70%-ის ფაგლებში დაგეგმილი თავდაპირველად ბიუჯეტის დროს და ვნახეთ რომ 100%-ზე მაღალია უკვე აღდგენის მაჩვენებელი წელსაც ეს დინამიკა საკმაოდ კარგია და ვფიქრობთ რომ წელს დაახლოებით 130%-ს გადააჭარბებს ტურიზმის აღდგენის მაჩვენებელი ჯამში გასულ წელს ტურიზმიდან მივიღეთ 3 მილიარდ 516 მილიონი dolari, cu atât economica mea 3 miliarde, 16 milioane dolari, dar când ești la Gaubere, pasul din 16 de procente, tu ce văd drept, ori ești la Tramedic, dinamica suedeză, pandemie, perioadă, sunt acum tabali, cu atât mi-aș fi dat reba, ar are istorie, ori ești la Zuzder, se tam mi-a mai trebuit și asut cum o să dau reprocent interes, gazdili, turi și-am să ule. Pirda periodul scaur investiție, via se vede, alien mahali, cu gasul tes, 1 miliard dolari scada, ce arba, pirda periodul scaur investiție, bisa, moțulobam, nu, scuze, se cuie că ne bine, tot ca să-ți dau 1 miliard dolari și mă uită, e spălent, e sama 67 milioane de dolari, holul americii și este bursa de bitan, asta mă uită 8 milioane de dolari, tu structura să se vede, să am imartul de bitmidi, sectorul de bitmidi, cu tasul de 8 milioane de dolari, asta pina s-a tot și, utrau cu ne bitmidi, 8 milioane de dolari, da, calul mare de bisa, dar nașine bitmidi, sector și, asta mă uită 7 milioane de dolari. Race, e ba ușor, na este bugetul, sunt de nimeni parametri, mă gândesc, nu-mi vreau să-mi dau, dar când se cade biciu, în gasul să-mi mi-u cheda, o timp să nu ești miliard de metri cauza de țaga de saca do șemo sau lebe, ciud meti miliard, sama sau muzda ati milioni, ok, mi urima ce nebeli, ciud meti miliard, sama sau muzda hut milion lar de metri, da, acu i-a sa nișna via rom, gasul i-a zgarnul bași, ori miliard ora, sama sau de exi milioni lari, da bruneba mohta, de retiri tanhebis da bruneba, da mi-u cheda va tam titimot sulobisa, ciud meti miliard, sama sau muzda hut milion și iad gine, saca de saca do șemo sau lebe. Ეს მოლოდინი გვაქვს რომ დაბრუნებების მაჩვენებელი კიდევ გაიზრდება და 2.5 მილიარდ ლარს გადააჭარბებს. პრივატია 495 მილიონი ლარი იქნა პრივატიზაციიდან მიღებული დაგეგმილი მაჩვენებლის და რაც მნიშვნელოვანია ასევე ნაერთ ბიუჯეტში დეფიციტი მაჩვენებელი მოგხსენება ჩვენ ბიუჯეტის დეფიციტი ქონდა თავდაპირველად დაგეგმილი 4.3 შემდგომში ეტაპურად შევამცირეთ და საბოლოო ჯამში წლის ბოლოსთვის 3.1% იყო 2022 ბიუჯეტის დეფიციტის მაჩვენებელი, თუმცა დეფიციტთან ერთად ასევე მნიშვნელოვანია ვალის მაჩვენებელიც, რომელიც ალბათ გახსოვთ, რომ 2020 წელს გადაცდა 60%-იან ნიშნულ, საკმაოდ დიდი შემცირება იყო 2021 წელს, როდესაც 58%-ამდე შემცირდა და უკვე 2022 წლის ბოლოსთვის 19.8% იყო მთავრობის ვალის მაჩვენებელი პარტნიორობის კანონიდან გამომდინარე არსებული ვალდებულებების ჩათვლით. Ჯამში 43% შეადგენს, ანუ დაუბრუნდით იმ ნიშნულს, რა ნიშნულიც ჰქონდა პანდემიამდე და შეიძლება ითქვას, რომ უსაფრთხო დონეზე ვართ დღეს მდგომარეობით ვალთან მიმართებაში. რა შეეხება ბიუჯეტის ნაწილს, როგორც სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავლებმა გასულ წელს შეადგინა 16 მილიარდ 450 მილიონი ლარი, 10.6%-ის გადასახადები იყო უკვე სახელმწიფო ბიუჯეტის წილი. 14 მილიარდ 977 მილიონი ლარი, 10.1%-ია შესრულების მაჩვენებელი. 19 მილიონ ლარზეთი, რაც არის 104.8%, ხოლო სხვა შემოსავლების კუთხით მივიღეთ 1.115 მილიონ ლარამდე, რაც 106%.
procentiașe, sulebis, raceheba, privatizație, sada, asta este revizat, nu nebis mașină, bez privatizație, dar sahet, nu obi uge de sili, ora sori milioane de ani, holos este revizat, nu nebis sahet, mi uge, asor muzda, huti, lari. Raceheba, sahet, privovale, bisa, areba, sada, mati, da, paru, sada, mumsa, hurebis mașină, bez, ca să le-ți dăm un lubașin, ci albat ca să obi uge de sulebebit, și uitați milioane la zeme, de ce vom silit, valis, arebis mașină, bez, abolodjam și miliard s-a mai sorus da 6 milioane de lari mi-uite, ce s-a și nou pasieni care de bis gamuș obișnuit de grad, miliard huta s-a mai zăruat milioane de co. S-a investit o proiecte bisatui se preite bismaciune bede, e coroas și meti milioane de lari. La ce e bavalis, mă usa hore baza, mă da prăvaza mi martu sa srebs, sa care o alte vole bebze mi marta miliard ora și uite milioane de lari, holo s-a și nou alte vole bebze na trize, huta sormuz da ati milioane de lari. Acesta va fi bugetul de hârjut națiunii, să cât să cum au tăiat și strule băgop, și în cazul acesta strule băbișe de cât jam și cuțmet de milioane de lari trebuie să dea bugetul de hârjut națiunii. Să bolo jam și bugetul de jamuri hârjut națiunii și atunci da 80 miliarde, 80 milioane de lari, să cât să hârjut băși atunci da 80 miliarde, 80 milioane de lari, și să vom vedea ce strule băbiș mai bine băi arizarian magali, 80 de cât mai multe de procente iam. Șesule bismaciune beli, dați bolul trepșiu, că dau trusac mod cargat cu teba, dacă mi-l imaciune beli, șesule ba, tu ce în ceamul mâna se mi-a arătat asta, tita, tu trebuie ba ce o credau, dacă ați șesule bismaciune beli, umite și întruva și aris, odhunda cu un procent de medic, dar și întruva și cada cearbe bit, cada cearbe ba zi, ta ai luat eu proiecte bisharge, dar mozitul grante bisharge, dar corțiel, da, trebuie să mogă să ne tu ne batuit, da, uite, regiunul care mi-a interesat, da, infrastructuri s-a mai instruții, s-a dat să mohta, s-a mai miliard, odhmut milion. Dolari de metis atunci se ba, asta vom întâlni cu timi atât de procente ia. Și este rulă bismaciune beli, ce am dat și sami instros mie, ca să fac gigaeții, e 6 miliard, sama s-a muzdat milion dolari de metis, asta vom întâlni cu timi atât de procente ia, și este rulă bismaciune beli, ca n-a trebuit să dăm pe cele sami instros cu 57 metri milioane de lari, asta vom întâlni și timi atât de procente ia, și este rulă boli, asta vom și negasa, asta vom da și timi milioane de lari, asta vom întâlni cu timi atât de procente, se vor rogurs, tau dat și sami instros, miliard, tot 53 milioane, asta vom întâlni 6 miliard de procente. Tu ai nisebat, dar ar gavol, zilepsa, tău tu trebuie să amotezi vina ida pe la comitetis წარმომადგენლებს და კომიტეტებს განხილული აქვს საკითხი და თუ კითხები იქნება რომელიმე უწყების შესრულების კითხვით ამ კითხვებზე ცოტა ვარ გიპასხოთ დიდი მადლობა ეს არის ძირითადი პარამეტრები და თუ კითხვები არსებობს ასე ამბობთ მოუსმენ და გიპასხოთ აღნიშნულ კითხვებს მამარჯობა მამარჯობა მადლობა მოხსენებისთვის კითხვის შეეხება კითხვები არ არის Şi de tabzandet, așa generalul auditori, de mădlobă, s-a cotat, dar spunea să nu se dacă aș revit. Წარმოგიდგეთ შემაჯამებელ დასკვნას 2022 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულებასთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ 2022 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი თავდაპირველად დაიგეგმა 6%-იანი ეკონომიკური ზრდით, ასე ორჯერ იქნა პროგნოზები გადახედილი. 8.5%-ით განისაზღვრა პირველ გადახედვაზე ეკონომიკური ზრდა, ხოლო შემდეგ საბოლოო ვარიანტში 10%-იანი ეკონომიკური ზრდა დაფიქსირდა საბოლოო პროგნოზებში. ფაქტობრივმა ეკონომიკურმა ზრდამ შეადგინა 10.1%. Რაც შეეხება სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსულობებს, შემოსულობები მოგეხსენებათ ზრდის გადახედვასთან ერთად ორჯერ გადაიხედა წლის განმავლობაში პრაქტიკულად მილიარდ 100 მილიონი ლარით გაიზარდა გეგმიური მაჩვენებელი, ხოლო შემაჩვენებელმა 10.4%-ი შეადგინა მნიშვნელოვანი ელები. 100%-ით არის შესრულებული როგორც ნაეტის და ყველა მნიშვნელოვანი კატეგორია საგასრულებული 100%-ით გარდა აქციის და აქ დანაკლისი იყო 35 მილიონ ლარამდე. რაც შეეხება გადასახდელებს, პარამეტრებით საკმაოდ მაღალი იყო, 99.9% დაფიქსირდა შესრულება წლის ბოლოს საბოლოო გეგმასთან გეგმასთან მიმართებაში, ხოლო წლის განმავლობაში გეგმა გაიზარდა დაახლოებით მილიარდი ლარით.
2022 წელს ბიუჯეტის დეფიციტის დეფიციტი დაუბრუნდა 3%-იან პარამეტრს და ქვეყნის საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრული დეფიციტის განსაზღვრებით 2% შეადგინა ბიუჯეტის დეფიციტმა, ხოლო 3.1% შეადგინა ბიუჯეტის მოდიფიცირებულმა დეფიციტმა. რაც შეეხება ვალის წესის მიხედვით დათვლილ მაჩვენებელს, ვალმა შეადგინა 40.3% თვიან შიდა პროდუქტთან დაახლოებით 10% პუნქტით შემცირდა ვალი, რაც განპირობებული იყო ეროვნული ვალუტის გამყარებით, ასევე მთლიანი შიდა პროდუქტის პროგნოზირებულზე მაღალი ზრდით, ასევე ვალის მოცულობის ნაკლები ვალის დაგეგმილთან შედარებით, წლის დასწრებთან შედარებით ნაკლები ვალის აღებით. Რაც შეეხება ას, რაც იდენტიფიცირებულია 2022 წლისთვის, რისკებად რჩება სახელმწიფო საწარმოების ფინანსური მაჩვენებლები და ამ მაჩვენებლების რისკად რჩება საქართველოს არბიტრაჟ სასამართლოებში, რაც შეადგენს დაახლოებით 2.9 მილიარდ ამერიკულ შეერთებულ შტატების დოლარს. ასევე ფისკალური რისკად არის შეფასებული ვალის კომპოზიცია, მოგეხსენებათ თავრობის ვალი 75% უცხოურ ვალუტაში არის, რაც კვლავ მოწყლაც ტოვებს ჩვენს ვალს უცხოური ვალუტის ყევებთან მიმართებაში. ამასთან 2022 წელს სახელმწიფო საბიუჯეტო კოდექსში განხორციელებული ცვლილებები მთავრობის ვალის და შესაბამისად ვალის წესის მაჩვენებლების გაგარიშება გათვალისწინებული უნდა იქნეს სათავრობო სექტორისთვის მიკუთვნებული სახელმწიფო საწარმოების ფინანსური მაჩვენებლები. შესრულების წლიური ანგარიში წარმოდგენილი ვალის წესის მაჩვენებელი არ მოიცავს ასეთი სასვლას. სახელმწიფო საწარმოების სექტორიზაციის მიზნით საბიუჯეტო კოდექსში შეტანილი რჩება საწარმოს მიერ სესხის აღებასთან დაკავებისა და პასუხისმგებლობების დარეგულება, რაც მთავრობის ვალის მდგრადობის უზრუნველყოფისთვის მნიშვნელოვანი ფაქტორია. გასულ წელს, მიუხედავად აგრეგირებულების მაღალი შესრულებისა, 19 პროგრამასა და 85 ქვეპროგრამაში შესრულების მაჩვენებელი საკმაოდ დაბალი იყო, 80%-ზე ნაკლები. 2022 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის კანონში განხორციელებული ცვლილებებისას კაპიტალური პროექტების მნიშვნელოვანი ნაწილს შეეცვალა დაფინანსება. მიუხედავად ამისა, ბიუჯეტის დანართი არ განახლებულა და კარგი იქნება მომავალში ბიუჯეტის ცვლილებებთან ერთად დაკორექტირდეს კაპიტალური ბიუჯეტის დანარჩი. პროექტების მართვაში იდენტიფიცირებული ნაკლოვანებებს წარმოადგენს პროექტების გეგმების არსებითი ცვლილება და რიგ შემთხვევაში დების გაჭიანურება, რასაც რიგ შემთხვევაში აქვს ობიექტური, ხოლო რიგ შემთხვევაში სუბიექტური მიზეზები. საყურადღებოა ასევე საჯარო სამართლის იურიდიული პირების საკუთარი შემოსავლების დაგეგმის გაუმჯობესება. განმავლობაში მნიშვნელოვნად იზრდება იგეგმება საჯარო სამართლის იურიდიული პირების შემოსავლები, იგეგმება საკმაოდ პესიმისტურად და წლის განმავლობაში მათი კორექტირება მრავალჯერ ხდება. ამ მიმართულებით მნიშვნელოვანია მხარჯავმა და საბიუჯეტო ორგანიზაციებმა პროგნოზების განსაზღვრისკენ გადადგა ნაბიჯები. მთავრობის ვალის მართვის სტრატეგიაში წარმოდგენილი მიმართულებების საბიუჯეტო პროცესში უკეთ ინტეგრირებისათვის მიზანშეწონილია მისი განახლება განხორციელდეს შემდგომი წლის სახელმწიფო პროექტის საბოლოო ვარიანტის წარდგენამდე. მთავრობის ვალის სტრატეგიის ხარისხობრივი გაუმჯობესებისათვის მიზანშეწონილია დოკუმენტის მიმართულებები და მიზნობრივი ნიშნულები თანხვედრაში იყოს დოკუმენტის არეალსა და მიზნებთან. ასევე სტრატეგია მოიცავდეს ვალის მომსახურების ხარჯების შეფასების ინდიკატორებს და მიზნობრივი მაჩვენებლების პოტენციური გავლენის შეფასებას ამ ინდიკატორებზე. ვალთან დაკავშირებით სხვადასხვა რისკ ფაქტორების სრულფასოვანი ანალიზის მიზნით მიზანშეწონილია ფინანსთა სამთავრობის ვალის მდგრადობის ანალიზი მოამზადოს საერთაშორისო ორგანიზაციების განახლებული მეთოდოლოგიის მიხედვით. რაც შეეხება პროგრამული ბიუჯეტის მომზადებისა და ანგარიშების პროცესს,
procesi შეინიშნება სისტემური ხასიათის ნაკლოვანებები, რაც ართულებს პროგრამების ფასება სამინისტროების შედეგების შეფასების ინდიკატორების 21.8%-ში გამოვლინდა ხარვეზები. ასევე 2022 წლის პროგრამული ბიუჯეტი სამინისტროების განსაზღვრულობრივ და ფაქტობრივ მაჩვენებლებს შორის 10%-ზე მეტი განსხვავებდა დაფიქსირდა ინდიკატორების 40%-ში. Programului biugetriebis shemdgumi ganitarebis tsonulia shemushavdes formaluri samokmedo gegma sadats ganisazmeva reformis shedebeli konkretuli aktivobebi da shesabamisi mititebuli konkretuli vadebita da pasukskebeli utsxebebit madlobt maloba minotsibos მოგესალმებით ბატონცოდნე, რამდენიმე კითხვა მაქვს. პირველი, თქვენ ამოწმეთ ფინანსურ აუდიტსაც ატარებთ სახელმწიფო სტრუქტურებში. მაინტერესებს ყოველწლიურად აღმოჩენილი ფინანსური დარღვევების პარალელურად გარკვეულ, ასე ვთქვით, ტრენინგებს შეიძლება ესე არ დავარქვათ, მაგრამ რაღაც სამუშაოებს თუ ატარებთ სახელმწიფო სტრუქტურებთან იმისთვის, რომ სხვა შემთხვევაში აღმოჩენილი ფინანსური დარღვევები სტრუქტურებმა გაითვალისწინონ და რაღაცნაირად პრევენციაზე თუ მუშაობთ, გარდა იმისა, რომ ზოგადად აღნიშნულ დარღვევებს გამოაცხადებს. 2022 წელს თქვენ მოახდინეთ სოფლის განვითარების სააგენტოს აუდირება. Ак магалити сахит арис. Ხავეტონი კოლეგები ბატონი რომანი ჩაეწერა, მოკლედ ამ ფორმატში ბოდიშონი მოგეცით, საშუალება, თუმცა კითხვები არ არის გათვალისწინებული აუდიტის გენერალური აუდიტის მოსაზრებების შემდეგ. ჩვენ ამის შემდეგ გვექნება თავად აუდიტის სამსახურის ანგარიში, ცალკე. და იქ შეიძლება უკვე ამ საკითხებზე, სხვა საკითხებზეც კითხვები. ბატონო, ბიუჯეტსაც შეეხება კითხვები გათვალისწინებული არ არის. ეხლა გენერალური აუდიტის მოსაზრებები გასწორებული გაგვაცნო ამასთან დაკავშირებით. ამიტომ ბატონ ცოტნეს თხოვ რომ დაბზანდეს, კომიტეტის თავმჯდომარე გამოახლა, მასთან შეგეძლო კითხვები. მადლობა ბატონ ცოტნე. ასეთია ჩვენი რეგლამენტი, თურმე მეც გამკვირდა, მაგრამ ასეთია. თხოვთ ბატონ. მოგესალმებით კოლეგებო. ჩვენ ვიხილავთ ანგარიშ 2022 წლის ბიუჯეტის შესრულების შესახებ. ბატონმა გიორგიმ ბრძანა, რომ კომიტეტებზე საკითხი განხილულიყო, ყოფილა განხილული, რომ არც ერთი შეკითხვა არ იყო და არავის არავით არის. ამის გამო მეც ცოტა ბევრი მქონდა, მოკლედ გამოვხატავ პოზიციას. რა შეეხება გამოსვლას, რა თქმა უნდა, ბატონმა გიორგიმ ამომწვლად ისაუბრა როგორც ყოველთვის და ყველაფერი ახსნა. ყველა მაჩვენებელი და ხასიათა წარმოთქვა, ამიტომ მე არ გამეორდები, რომ უბრალოდ მინდა შეგახსენოთ, რომ 2020 წელს, როდესაც პრაქტიკულად იდეალურად იყო დაგეგმილი ბიუჯეტი, მოხდა პანდემია და როგორც თელსოში ჩვენთანაც ძალიან ცუდი მაჩვენებლებით დასრულდა წელი, 20 წელი. ანუ ბიუჯეტის დეფიციტი 9%, როდესაც 3 უნდა იყოს, ვალი გაცდა თითქმის 60%-იან ზღვარს და ეკონომიკური დისმაგირება ჰქონდა ეკონომიკური ვარდნა თითქმის 7%. ამას რატო ვამბობ? უკვე 21 წელს სწორი მუშაობის შედეგად მოხდა ორნიშნე ეკონომიკური ზრდა და ეს გაგრძელდა 22 წელშიდაც. რა მიცა საშუალება ქვეყანას, რომ ჩვენებლებს, რომელიც კანონით არის გაწერილი, ანუ ჩამოცდა ბიუჯეტ დეფიციტი 3%-ს და ვალი ჩამოვიდა 40%-ზე დაბლა. ასეთი შედეგი მე შემიძლია ყველა ცხრილები ნახე სტატისტიკამ, სოფლიოში სულ რამოდენიმე ქვეყანას აქვს, რომ ორ წელიწადში დაბრუნებული იყოს და ასეთი ეკონომიკური ზრდა ქონებოდა. ამიტომ ეს ნამდვილად მათი დამსახურებაა. მე არ გამეორდები, როგორც გითხარით იმ აღწერაზე, რაც ბატონო გიორგი თქვა. ერთი მინდა ვთქვა, რომ თუ ჩვენ შევინარჩუნებთ, რაც ძალიან ძნელი იქნება, მაგრამ ქვეყნისთვის შემიარს და მას უფრო დიდი საქმე არ არის, 10%-იან ეკონომიკურ ზრდას ელემენტარული არითმეტიკა, ეს ნიშნავს, რომ 10% ეკონომიკურ ზრდას თუ დავამატებთ იმ დეფლატორსაც, ყოველ 5 წელიწადში ეკონომიკა გაორმაგდება. ანუ ეხლა თუ არის $8000 ერთულ მოსახლეზე, გახდება 16. ანუ ჩვენ უკვე დავეწევით და გადავასწრებთ შედარებით ნაკლებ განვითარებულ ევროპულ ქვეყნებს. ხოლო კიდევ ერთი 5 წელიწადში უკვე შეიძლება საშუალო დონეს გახდეს. რა თქმა უნდა, რთულია, მაგრამ თავარი ყურადღება უნდა გადავიდეს ეკონომიკური ზრდის შენარჩუნებაზე. რა შეეხება ხშირად ამობენ ხოლმე, რომ აი ეკონომიკური ზრდა კი არის, მაგრამ ჩვენ რა? აქაც
Persarul Saubre, Ramokso, Ozdauritlis, economul Zad, Zalin Moklet Getwit, Ozdauritz Elshi, 8% metma, economul Zdam Moksarom, Ozdauritlis Volos, da, am ptice, Ozdauritlis Biudget, Isadat, Samuzdat Els, NCS, Samuzdat Hutilari, Gauzardet, Samuzdat Hutigahta, Holom Tashi, Othas Ormocilari, da, Esunda Gagzelis, Asebe Mohta Kuelamitu. Socialul a dat suele, Marto Baușev s-a iorasilari uhtevat, sunt ramo de nimeni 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 s-a iorasilari uhtevat, Atunci când aris probleme mici, mă înghorom, mi-ar tule baze, și va cere de curat le baze, erti, mi-o hedau de misor od zaliar tulia, region și mim dinare, procese bidan ca un dinare zusti, da gegma, magram albat, nici nu va nici nebarom, piugeci ar se biti sulevi, ar se vide scolmerom, ți nasari cos da gegmilida, polotuev s-ar da adges zala și sulevi scutri. Da, mi-e ore se urceba problemat, scalul nații și gansa cu trebuie, sa hemți po sa țarmuie virom, vera s-o vera naira tu vermuhta, am sa hemți po țarmuie vis reforma. Da, bolos. Sapina s-o sa biuget, mă mi-e dinarți, stormeti nu scutoma ze gani, hiledon hari daucira, orieta zo două orții, sa hemți po biuget și sulevi zangariș. Da, țarmuie gând parlamentist, da, ginebis proiect. Tam kitze sakartolo stavrovi zangariș, sakartolo zo orieta zo două orții, sa hemți po biuget și sulevi șesah. Edi marlu. Alo, întrebi araris. Ho, comitete bi osva, osva comitete salundat, camuslam. Opoziții din tuari camuslis suruelebi. Patronul meu, tu ești nebot camus. Sam cuti. Piugeze. Ingam des. Anișne, tu gamu dehă. Adgilina tu ok. Amitom camuslaș tu ești, mereu gipas cu ești, mușchiere fiul. Adgilina nu mă baut, samit sute adgilina, hațe de camet. Camerjoba pe piuțes tânda coșură, bătuinea de narmo metzăm, șeket cu stas misașoale, bătzit hat. Mai interesat da, arbitraj tânda coșură, bătzit sacartos, chiar și suplebis mier. Tave pși gadaftili pinasuri resurse bis, să tu cot, harji. Practicul a trebuit să pinească să sami ministru, să se audite heba, unii marti mindo, da, magram, cargit, cam o să-și vet. Pe magalitat, marti vei Ramoden ase un milion larși adges sa arbitrajo davepși sakartvelos biudžetis, să tu cot, harji. Haruarga, cavide, orieta s-a tăcut cels, orieta s-a tăcut cels, ormuci milioni, orieta s-a tăcut cels, tamuz de trameti milioni, da, se șemtec. Tahov, deseti kithuam, ak s-au prosorat piniasa ministris muadgile starvici, șezleba tuaroru, am kithoze pascui gamce saudit mac. Anu, ozda urcel, su, ramdeni, cu arbitrași, sakartvelos khelisupleb, tavepši, da, itfleba tuara, sakartvelos khelisupleb, Asta e ce se întâmplă, e ce se întâmplă, e statistica, e ce se întâmplă, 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 e ce se Ara, cargit, maș pina asta ministrul muadgiles mi-a martat am gătuit. Madloba. Cargit, ești gamosul aici, ca Roman Gotsevici, adgil din Sanzu. Tribunile. Chivaton, tormeti cu titribun. Vă găsesc Bugetul este urgent, el este urgent, romes, rescai marteboda, vinaidan, gaviget, șem trăvit, orice trăvit, da, ehla, nu, hedav trom, aravart,
sulat armat genel. În aida nesalian mișolovani s-a cetrei, ete tu palazdem mișolovani urs. Bugetul și asculul bisangarișii, aceve auditis samsahuris dascuna da, cum dec mati mușoa bisangarișii. Amitom, es șenișul mi s-a hitminda, gama utcoa, în aida n Gazdalian beurdam mișolovan s-a cetrei, smacioris, felisuflevis, sudim mușoa bis, ședegeps, rogorsar keși. Aia se vihilat holme. Bugeti aris oveltuis, helisuflebis, mușobis, șepasebis, idealuri sa șoleba. Ai rogurt sarkeși ce ai hedav da, da inahau, maulenev, sa ia se ceas, bugeti, am șral cifrepsi, zalian beuriram, tacebuli corupții, damtaurebuli, cudi mușaobit. Randinger unda githrat am tribuinda da rato versavlob chkuvas. Nu tu imdeni mokherkhebuloba mains ara gaqt finansa saministrosum kitkhvas odesats gamogigzamit. Pasukhi gagvecit formaluri mains. Tqvili chatseret ra. Ogond ikadret da githkhari ragats asetvat moitsilet tavidan es valdebuleba romelis konstitutsiuria da romelis reglamentit ari. Ager meda kalbatona khatiam che ger ertkhel me es bivtsere bevs da dzita da es ekheba biudzhets bevs saministros zogma mogtsera zogma ara qolaze sorat am kutkhit ikceva statistikis samsakhuri sa deputato shekitva sagamos pasokhi mzadari tken adghiani vada gaqt chven maldikula jugupa eurooptimistebma gamogigzamnet shekitva imasan dakavshvebit tu rogor ebzvit rusetshi sanktsirebuli tvirtebis shetanas ar mogtseret rom ratom uqobt khels sanktsiebis gverdis avlas rusets dges ager eurokavshirdan da amerikis shertebuli shtatebidan sanktsiebis jgubis ori khemzvaneli ra unda sakartveloshi tu problema ar aris da tu sanktsiebis gverdis avlashi tken are khmarebit an veraketeb tken sakmes rato chamoidodnen ager dges pankiche chatarda da briefings uqorobdi da cheme gamsagede chartva konda da samtsukhovat ai telemit gatulbe biudzhets ikhilavt ra unda somkhetshi ra unda sakartveloshi da tserili mogtseret da argviet meore jer mogtseret da ekhla mevighe dges finansa ministrisgan pasukhi rom chveni tserilis tken tserilis pasukhi ikhilet chvens ganzghadebashi da Ganz linki da urtes. Kimagram, rato arascem, patim stundas parlaments da, mis khemzvanelobas da, mis reglaments. Amitkhom tkven, ager Irakli Khadagishvili arari, utkharib da 7 jer. Eskhom upativtsemuloba tavat tkvens mimart. Da amitom kanonproekti shemovitane ekhla, piradad me da parlamentva amoigo sanktsierebis natsili. Tu tkven finansa sva romeligats თანამდებობის პირი, რომელიც ანგარიშვალდებულია ჩვენ წინაშე პასუხს არ გაგვცემს, მას ისეთივე სანქციები დაეკისრება, როგორც ყველა სხვას. ადეკით და ბიუჯეტიდან, რეგლამენტიდან ამოიღეთ ნაწილი და ჩაწერეთ გარდა მთავრობის წევრისა. ანუ მთავრობის წევრი ყველანაირი იმის გარდა სანქციისგან გაათავისუფლებ. როცა გაათავისუფლებ, რატომ მოგვწერს პასუხს? ერთადერთი, ასე ვთქვათ, შიში შეიძლება იყოს აი ეს გამოსვლა და შერცხვენა. Da, mi-aș cuma arom, rodesat pasurze arizlevit, pasurze an corupția, an tkvenit, sudi mușoabi, și adegem smlaut. Evit om rom, aba că vna hotra, rahteva exportis me putrit. Saia tot arna huli, statistica, ok, ianuarie, nah, iatom sa cartulos numer pirveli sa va ceva partniori, exportis putrit, somheti, os. Ragahta, somheti, azeti bumi, economic islam, somheti, gahta pirveli, azerbaidjani, meore, ce ne sa exporto partniori, Rusetii, mesame, Kirgize, dar de Kazah, Kirgize, Timehute, Tajiketi, Meuxe. Verah, vedau tu mes, Rusetii, Irguliv, dar Rusetii, desete sabajul ca și ce mă valic pe nebia. Dar Saidan, sau țari, Turtebista, nu exportis, Rusetii, Sakar Rusetii, Doris Gaulit, da Sahai Rusi, Imitrakia, prenebit. Telele, electronica, da, sunt microchipevi, ședis Ahedan. Androgor Gaizarda. Mai înseamnă, atunci când ai zis că exportul e în cărnepsi,
რომლებიც შემდეგ საქართველოდან რუსეთში შეიძლება იყოს შეტანილი. გაზის შეკითხვებს არ პასუხობთ. Anu, დღეს აი ეს ადამიანები აქ რომ არიან ჩამსული, ეს არის იმის ნიშანი. Და სხვა შეიძლება თუ თქვენ გადაახვევთ და მოუსმენთ ან ალბათ მოუსმენთ ტელევიზიით, ერთ-ერთმა თქვა, რომ რუსეთთან რუსეთის მიერ სანქციების დარღვევაში ხელი შეწყობა ნიშნავს უკრაინაში ომის გახანგრძლივებას. რას ნიშნავს უკრაინაში ომის გახანგრძლივება? გახანგრძლივება ნიშნავს ახალ მსხვერპლს, ახალ დახოცილ ადამიანებს, ჯარისკაცებს, ბავშვებს, ქალებს და დამომბილ ნებისმიერი ეკონომიკის ზდით, ასე ვთქვათ, თავის მოწონება. ეს ერთი ფიქტიურია ეს ზდაც. ვინაიდან ძალიან ბევრი რამ გახალძიარი. რუსეთიდან შემოსული ადამიანების ხარჯზე, ისევე როგორც დასაქმებულთა ზდა, 20000-ზე მეტი ინდმეწარმე დარეგისტრირდა რუსეთის მოქალაქე საქართველოში. და ჩვენი სტატისტიკით საკმარის ერთი ფირმა შექმნა ინდმეწარმის სახით და მორჩა. უკვე დასაქმებულად ითვლები. რამეს, ასე ვთქვათ, ხელისუფლება ბევრ რამეზე ტრაბახობს რუსეთთან ვაჭრობისა თუ სხვა საქმიანობის, ეკონომიკური საქმიანობის გააქტიურებით, სწორედაც უკრაინაში ომის გახანგრძლივების ხარჯზე. ეს არის უზნეო სანქციები. Და პრემიერ-მინისტრი რომ მოვა, ნუ დაიწყებს აქ ტრაბახს, რომ მის შეყვა ამდენად გაზარდა და იმდენად გაზარდა. არაერთხელ გვითხოვს ჩვენ, რომ ფაქტობრივად სახელმწიფო საწარმოები გახდა კორუფციისა და სახელმწიფო რესურსების განიავება გაფლანგვის ბუდე. მივწერთ ეკონომიკის მინისტრს, ისევ ამ კონტექსტში მინდა, რადგან საბიუჯეტო ასე ვთქვათ საკითხებს ეხება და თქვენს ამ მოხსენებიდანაც მინდა რომ შეგახსენოთ. გაზის კორპორაცია რატომ ასესხეთ ფული? და თქვენ რომ გამოხალთ, მე მიპასუხეთ, 230 მილიონი ასესხებაციას, იმიტომ რომ ფული არა აქვთ. რა თქვია, აუდიტის სამსახურსაც დაუსვი შეკითხვა. მე თქვენ დაგისვით მაშინ შეკითხვა და მე მინდა ასევე პასუხი გამცეთ. თქვენი პასუხი იყო კომიტეტის სტომაზე. 2014 წლიდან ნავთობისა და გაზის კორპორაცია აუდიტის სამსახურს არ შეუმოწმებია. როგორ შეიძლება, რომ 10 წელაზე დიდ სახელმწიფო კორპორაციას, რაც კი საქართველოში არ კინიგზასთან ერთად. კინიგზაში როგორ შედიოდნენ, ვიცით, სანამ სასამართლო გადაწყვეტილება არ მიიღეს. ეხლა გაკოტრებულია ეს ორგანიზაცია. აგერ მეორე გაზის ასე ვთქვათ ხაზი გავიდა 2 მილიარდი ჩაიდო შახდენის 2-ზე, 2-ში საქართველოს ტერიტორიაზე 60 კილომეტრის პარალელური გზა გავიდა ასე გაზსადენი და გაზის მიწოდება იმდენად გაიზარდა რომ საქართველოს მოხმარებული გაზის მესამედი გვაქვს უფასოდ გატებული 5% მილიარდ კუბურ მეტრამდე დაახლოებით 800 კუბური მეტი გაზი უფასოდ და რაღაც პატარა ნაწილი შეღავათიანი $55 1000 კუბური მეტრი. ნაცვლად იმისა, რომ უფასოდ ასე ვთქვათ, გაზის რაოდენობა გვეზლება, თურმე გაზის კორპორაციას ფული არა აქვს აბუნავი, ფული რომ მეორე ნაწილი. სოკარის გაზი რომ არის, შახდენის აზერბაიჯანის კუთვნილი გაზი იყიდოს და ფული ასესხებთ იმის გამო, რომ ეს საკუთარი რესურსები არა აქვს. ეხლა მეტყვით, ეს სუბსიდირებას ვახდენთო. ანუ გაზ ყიდულობთ და ვერ ყიდით შესაბამის ფასად. უფასოდ გაზ და ფასიან გაზ ერთმანეთში თუ ასე ვთქვათ აურევ და გავასაშუალოებთ, ძალიან იაფად მიწოდებული გაზის სუბსიდირებას ახდენთ იმ სფეროებში, სადაც შემდეგ მე ირიბა თქვენი კომპანიები. აბა ვის ეკუთვნის თბილ გაზი? ჩამოწერეთ 100 მილიონი ბიუჯეტის ფული, ხო ჩამოწერეთ თბილ გაზს და გასუფთავებული ასე ვთქვათ კომპანია მიეცით ხელისუფლებასთან დაკავშირებულ ადამიანს, პლუს ტარიფი გაუზარდა ტარიფი და კიდე ამ ნაზარში სუბსიდირებით უნდა მიატოვოთ გაზი, ხომ? ასევე არის ნამახვანის ამბავი არ გაგვახსოვნოთ, რა გააკეთეთ, გასაგებია. ინდოელი ინვესტორი გაუშვითო. რატო გაუშვით ინდოელი ინვესტორი? და მეერე მიაყოლეთ, რომ ინდოელი ინვესტორი $1 მილიონი იქით მივაყოლეთო. რატომ? უნდა გიპასუხოთ, $13 მილიონი გადაუხადეთ თუ არა? კუდოენდან გასულ ინდოელ ინვესტორს რატომ გადაუხადეთ? და თუ გადასახდელი გადახრა არ გინდოდათ, რატომ გაუშვით მაშინ? რა ხდება ნესრაჰეში? ახაც კორეელი გაუშვითო იძახი და ამაყობთ. თურქი გააგდეთ, ჩვენი თურქს არ ჩავაძერინებთ ჩვენი ქართული მიწა. და ეს მოფაშისტო ელემენტები რომ დარბოდნენ,
და ნამახვანი რო გააჩერეს. თქვენი პასუხისმგებლობაა, იმიტომ თქვენ მიერ დაქოქილია ეს ხალხი, ნამახვანი გააჩერეს, ნენსკრა გააჩერეს და იქ 13 მილიონს ინდოელს აძლევთ. რატომ და რისთვის აძლევთ? და მეორე რაც თავარია, სკალბატონო ხატიამ თქვა. გადაიხადეთ 3 მილიონი ის ფული, რომელიც ინტერრაო მოგიგოთ ორ სასამართლოში. საერთაშორისო არბიტრაჟში, ასევე მსოფლიო ბანკის არბიტრაჟში 80 მილიონი. თუ სასამართლო დავას აგზელებთ, მაშინ მიპასუხეთ ამ ადვოკატებში და კომპანიებში რამდენი არის გადახდილი. ასეულ მილიონობით ფული არის გადახდილი. რამდენიმე ასეული მილიონი მხოლოდ საადვოკატო და ასე ვთქვათ მომსახურებაში. როგორც კერძო ადვოკატების, ასევე კერძო კომპანიების. თქვენ აფუჭებს საქმე უზარმაზარ ფულს. ბოლო სტატისტიკა გვაქვს 2022 წელს რამდენი გადაიხადეთ საადვოკატო მომსახურებაში. ეს არ არის ის ძირი ფული, რომელსაც გვადებენ ვალა თუნდაც ინტერაოს სახით. და საქართველოს დაახლოებით 2 მილიარდამდე პრეტენზია აქვს. ოზდაცა 2 მილიარდამდე თითქმის არ ისი ორნატები მარტო ანაკლიასთან დაკავშირებით არის და კიდევ უამრავი სხვაგე ომეგა ფირმას და ამ პრეტენზია ალბათ 3 მილიარდ დოლარს მიაღწევს. აქედან 10%-ით რო წავაგოთ ხო? ეს 300 მილიონია. ვინ აგებს პასუხს? წულუკიანის აკოს აქ რომ განაცხადეთ, სასაცილო განაცხადება გააკეთეთ უკაცრავად და ამთავრებ 30 წამინდა კიდე. ვინაიდან გავს ერთმანეთს? აი ა განაცხადა ერთ-ერთმა დეპუტატმა. რას ერჩით ქალბატონ წულუკიანსო? ხო ხედავ როგორი სასამართლო გვაქვსო? რამდენმა მოუგო წულუკიანს სასამართლოში დავაო? რამდენმა და უამრავმა მოუგო და რატომ იცით? გაყრის სამსახურიდან ასეულობით ადამიანს, ისინი მიდიან სასამართლოში, იგებენ და ბიუჯეტიდან რა ენაღოლება წულუკიანს და ბიუჯეტიდან მიდის და მიდის 50000, 100000, აგერ გაბუნია მოუგო ერთ 50000 დავით ხაჯიშვილი ადგილიდან. ვა ჩვენ ფრაქციის შეხვედრაზე არაერთი კითხვა დაგისვით და მინდა კიდევ ერთხელ ხოლოდ ერთი კითხვით შემოვიფარგლო, რომელზეც ასე თქვა ცხადი პასუხი ვერ მომისმინეთ და კიდევ ერთხელ დაგესვამთ ამ კითხვას. მოუტანს თუ არა რუსეთთან ეკონომიკური კავშირების გაწყვეტა საქართველოს ეკონომიკურ კოლაფსს? ეთანხმებით თუ არა ირაკლი კობახიძეს ამ სიტყვებში, რომ თურმე ჩვენ რომ არ ვივაჭროთ და ეკონომიკური კავშირები არ ქონდეს რუსეთთან, საქართველოს ეკონომიკა ჩამოიშლება? თუმცა ასევე თქვენს ანგარიშებში და თქვენს არაერთხელ გითქვამთ ეს, რომ იმ ეკონომიკურ ზრდაში, რომელიც თქვენი სიტყვებით 10% შეადგენს, მხოლოდ 2%-ია რუსეთის წილი, პროცენტნახევრიდან 2%-ამდე რუსეთის წილი, და ეს არავითარ შემთხვევაში არ მიანიშნებს იმისკენ, რომ საქართველოს ეკონომიკა ჩამოიშლება, როგორც კობახიძემ. რა არის სიმართლე, მინდა გითხოთ ამ შემთხვევაში? თქვენი სიტყვები და მე ამ შემთხვევაში უფრო ვიხრები თქვენი პროფესიონალიზმისკენ, მეტრომ ჯერა თქვენი პროფესიონალიზმის ამ შემთხვევაში და არ მჯერა იმ ტყუილის, რომელსაც ირაკლი კობახიძე აჟღერებდა ამ საკითხთან დაკავშირებით. ამიტომ რომელი ხართ მართალი, ეს მაინტერესებს ამ საკითხთან დაკავშირებით. მადლობა. მადლობთ. უმრავლესობიდან თუ არის ან ოპოზიციდან სხვა არ არის, უმრავლესობიდან თუ არის გამოსვლელები არ არის. დასკვნითი სიტყვისთვის ფინანსთა მინისტრის მოადგილეს პაპონ გიორგის. დიდი მადლობა. დასკვნითი სიტყვაზე მეტად იყო და ნამდვილად ვერ მივხვდი რატო არ იყო კითხვები, როდესაც გამოსვლა დავასრულე. შემდგომში ძირითადად კითხვები შემოიფარგლა. ბატონი რომანის გამოსვლა იყო და ერთ ბიუჯეტს ძირითადად არეხებოდა ეს საკითხი, თუმცა შევეცდები როგორც კითხვებს უპასუხო, ასევე ბატონი რომანის გამოსვლიდან რამდენიმე მიმართულებას შევეხო. პირველი კითხვა იყო კალბატონი ხათუნასი არბიტრაჟებთან მიმართებაში.
Harutan Hadrajev și Casutas, da, uhađe, da, uhađe, da, uhađe, da, milioane de lari, rașede, miuire, da, uhađe, da, samo 10 milioane de lari, valde bule, baromel, ceile, da, am decât, muge bule, da, uhađe, da, uhađe, unebit, da, upleau, mui povet, mi-i uire, da, sunt moza și de milioane de lari, odenobit, compensație, tanhe. Matia Sule, baga, horcile, da, am privat, am tahep, scoca, da, mi-i uire, scoca, zoga, da, tratul Marsebos, da, uhađe, arbitraj, mi-i uire, se bosrom, scau, si, rodeți, Tava s-a luat ușa ele bat, când și-a gușit, tu gândeai comentarii de cineva ce gândeai că s-a luat și de ghi, moza și nu timi milioane de lari, s-a luat da iharcea, s-a arbitrat, moza mom s-a hurăba și s-a iesat și s-a arbitrat. Și el cum se tan, tamo ghi de vole baze, mezalian cargat mahsus, arait hel mi s-a ubri amaze, majoris practic, asta nu e practic, se hodraze, me e fna hevar de ori procentim, conda, o mis cavlina si se paseba, asta e si cu aramholot ruseti, s-a rameti ghi pe Belarus, mi se pectiro menisarie, e si cu da ahlobi de ori procenti, rac o maga ulina iconia, ce este economica. Zera ce heba rusetis cils, ta rusetis zedamu kide bule bas, be urgen mitkom, zaki de ertel gau imeu, kwe gara, nishuanul na damu kide bule, rusetzi ararist, da arikneba, na dam da oetro partidor ze, tumca, kide ertel gau imeu reb, rac me komitet ez gitra e trom, rom sa e tot tai huros rusetan uacroba, kata ahlobit gana heur de boda, anu pur naklevi guk nebo da economic uriz da da, nasua tia ne economic uriz disa, mi ui reblit, ta ahlobit otkida 5% de economic uriz da, rac nam duila ta riknebo da, și o ne kreknu spis karki. Ela la ce heba batonul roman, cu es camuslas, așa că tot snagle bat da oricum, mi-a ruisit cu rasche de obsar cașim, am grant cu enigma musulman, este rame da uina he, rom, tkvent, stilopt, s-a zucat de uba gazra și eu conoc acest tomași, i s-a zis da zres camu uida, i s-a dat mie nevilom, este cu enigma senet, s-a zis coordinatorii, da i s-a ubra rom, s-a cartul o, cu ela pe zache, te psa, s-a cartul o și are sistem, rom, este uzrunul el cops, s-a zis gverdi sau las, avlizan, da, maximal dat suas, da, am sistemis ca un jubes, s-a zis Am te sebel cuknem și aseve, sa cartoloși da, zalier madlie rebiaria, da madlubis meti, araferi mugismenia, madgan, ima standa ca și rebitura, nabice bi gadeit, ca sa cartolos, hele surabis pridan, cu ești șegne bulat, ki de vița hitrom, rusetidan, rusetcis și mi e marteba, sa cartolos, guerdi sau sancție, bis guerdi sau sa cartolos, da, da, spada spa sa coneli, da, sa hanzlior, ucraina și om, se se stăvili, om, se stăvili, arăt hel, da, nu am de nime, adamian izgan, mugismenia, sucre, arăt hel, ime urept, da, zalier Sam Suharo, Rodisa Chamudia, din care ne bist aromat genebi, omeda, date se bulde bio, date se bulde, sunt se bulde, los hele sulebe, acate maximum, sunt se bis, tavita, ugredi sau listavita, nasari de blat, cu un maiți ghiuesi meu, repto, maiți sa, și grebula sa zuga doi bașe, cauce este mașina, zalia Sam Suharo, am, tu medes sa, ai se tiada mine, bizar, omeda, bevri, insist, nu tunda se economic, tu zici, amenea sa zi, nu am zgau se, gata de bebi. Dacă e, bas, cu așa, și echi, cu așa, zra, to i ho, da, to bise de gazis corporație, zbat, ufrumeti, uda, gui sau bra, bugetul sule bizrosul de da ema ta este hata mașina zgit harita asuris mșoeri ulatițit alba cnobelia tkontis batonul robanul în autobisa de gazis corporația a subsidirat da ara romel me compania sa aramed mosahle obas imisa tu sunt tarife bi argazdiliko alba tu muhta tarife bizdam soplios Umam rog pe canași, comunalul tarife zgulis, majoris gazze, gat, magdar, ce-am trebuit și tarife bi, dat cu un am putut rura, tom ochta subsidia sa cartoloș, imitorul al gaz delico tarife bi, bat în romantă, o asistat puli imitorom, șezlebu de autobuse de gazis corporația, să șezlebu de gazis odenoba, e da ufruda bal pasat, concretul period și rata sa cartoloș, mosah leobaze, arasa colecora, ime tarife zda, e saris, izmizezi, de la rizgamot, mohta biuge, da, puli se scheba, biuge, ca toalisti nebuli, am puli da, brune bada, rogul, grafic, italicateli, ori, te sus da, ochta, se spune, da, brune bada, e saris, ras, în autobuse de gazis corporația, este în mimarte bani, ca interesant. Dar așa, ne chide, vrt, la, mai agar ga cu ebi, sa tita ot, spate, sa șepa se bebe, mi-a dat loba ga da uha, do tita ol comitet, si mi s-a tuis rob, martla detalul, la tvohtan ga hilua, te comitete vze, beu stresul, kitho, bis da sma undu da, dar realul, kitho arda usuiat, sa arda kitho ar copila, na matim pridan, ikne bada, sa comitetom ușa obizro, upromet, kitho asta, metat, ce auzi, e bi, tita ol ima tule baze, upromet, ipa suhe, ikne ba, tita ol sector, ze, tita ol kitho asta. Didi madloba, madloba, tita ol, sa aromat grens, mi chartul lui, obi, uge, tis, angarișis, ca hlis proces. Madloba. Შემდეგ ეს სახელმწიფო აუდიტის სამსახურის 2022 წლის საქმიანობის ანგარიში მოხსენებელი საქართველოს გენერალური აუდიტორი რომელიც ცოტნე ყავლაშვილი. ეს ბოლო საკითხი არის და ამით გამოცდომას დავასრულებ.
კიდევ ერთხელ მოგესალმებით. Მე მინდა 2022 წელს შეჯამება, ჩვენი სამსახურის საქმიანობის შეჯამება დავიწყო მილოცვით ჩვენი სამსახურის მიმართ. 1918 წელს 28 ივნისს დაარსდა სახელმწიფო კონტროლიორის ინსტიტუტი საქართველოში და ჩვენ ყოველ წელს აღნიშნავთ ამ დღეს. ამიტომ მინდა მივუწოდოთ ჩემი სამსახურის ყველა თანამშრომელს ამ მაღალი ტრიბუნიდან ეს დღე და წარბატებები უსურვო მათ. მოგესალმებით და წარმოგიდგენთ 2022 წლის სახელმწიფო აუდიტის სამსახურის საქმიანობის შედეგებს. ასევე მინდა მოგადოთ ინფორმაცია ორგანიზაციის განახლებული ხუთწლიანი სტრატეგიის შესახებ. როგორც ვთქვათ, 2022 წელს დასრულდა აუდიტის სამსახურის წინა ხუთწლიანი სტრატეგიის პერიოდი. შესაბამისად, ჩვენ შევიმუშავეთ 2027 წლებზე განსაზღვრული დაეყნო წინა სტრატეგიისა და გასული წელს სამსახურში ჩატარებული IPMF-ის შეფასების შედეგებს. ჩვენი განახლებული მიზანი მიმართულია IPMF-ის მიერ გამოვლენილი გამოწვევების გადასაჭრელად და ამავდროულად არსებული მიღწევების შენარჩუნებას. სამსახურის ახალი სტრატეგიული მიმართულებები სრულად პასუხობს უმაღლესი აუდიტორული ორგანიზაციებისთვის საერთაშორისო სტანდარტით დადგენილ ნორმებს და ფუძემდებელ პრინციპებს, როგორებიც არის დამოუკიდებლობისა და მანდატის გაძლიერება, მაღალხარისხიანი აუდიტორული საქმიანობით საჯარო ფინანსების მართვის სისტემის გაუმჯობესება, ძირითად პარტნიორებთან თანამშრომლობის გაძლიერება, შიდა მართველობის სისტემის გაძლიერებით ეფექტიანობის ამაღლება, თანამშრომელთა პროფესიული განვითარება. აუდიტორული საქმიანობის ნაწილში მოგაწვდით ინფორმაციას, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ. 2022 წელს ჩვენ ჩავატარეთ 47 აუდიტი, მათ შორის 14 ფინანსური, 23 შესაბამისობის და 3 უწყებათა, მათ შორის 3 უწყებათ შორისი შესაბამისობის და 7 ეფექტიანობის აუდიტი. ჩატარებული აუდიტებით დავფარეთ 20 მილიარდ ლარზე მეტი და შევძელი შეგვენარჩუნებინა ჩვენთვის მნიშვნელოვანი ინდიკატორი 90%-იანი ბიუჯეტის დაფარვის მაჩვენებელი. საერთო ჯამში 2022 წელს 24 მილიონ ლართან დაკავშირებით გამოვლენილი იქნა დარღვევები შესყიდვების ნაწილში 9.9 მილიონი ლარი, აქტივების მართვის ნაწილში 5.6 მილიონი ლარი, საბიუჯეტო რესურსების მართვისში 8.6 მილიონი ლარი. 2022 წელს მაღალი რისკის შემცველი გარემოებებზე შემდგომი რეაგირებისათვის პროკურატურას გადაეგზავნა 17 აუდიტი ანგარიში. ანგარიში შესაბამისი მასალა. პროკურატურის ინფორმაციით სამსახურის მიერ გასულ წლებში გადაგზავნილი ანგარიშკების საფუძველზე 2022 წელს გამოძიება დაიწყო სისხლის სამართლის 17 საქმეზე, ასევე ორი ანგარიში თემატურად დაერთო უკვე მიმდინარე გამოძიებას. შეეხება ფინანსური აუდიტს და აქ გამოვლენილ მნიშვნელოვან საკითხს. მოგეხსენებათ, საჯარო სექტორში აქტიურად მიმდინარეობს ფინანსური აღრიცხვის რეფორმა, რაც საერთაშორისო სტანდარტების სრულად დანერგვას გულისხმობს ფინანსური აღრიცხვის კუთხით. მიუხედავად IPSAS რეფორმის ფარგლებში განხორციელებული მრავალი აქტივაციებში ფინანსური ინფორმაციის აღრიცხვა ანგარიშკების კუთხით ჯერ კიდევ შეინიშნება მნიშვნელოვანი დაკლოვანებები, რაზეც მიუთითებს ფინანსურ აუდიტებში ჩვენს მიერ. კერძოდ, 2022 წელს ჩატარებული 14 ფინანსური აუდიტიდან უპირობო მოსაზრება გაიცა მხოლოდ 2-ზე, ხოლო პირობითი 6 შემთხვევაში. ფინანსურ აუდიტში გამოვლენილი ნაკლოვანებებიდან 4 ძირითად ჯგუფს გამოვყოფთ. პირველი არის აქტივების მართვა, მეორე მოთხოვნები და ვალდებულებები, მესამე არის აღრიცხვა ანგარიშკება, ხოლო მეოთხე არის ორგანიზაციაში არსებული ზოგადი კონტროლის მექანიზმების ნაწილი. ფინანსურ ანგარიშებში აღურიცხავი და ნულოვანი აქტივების მართვის კუთხით მნიშვნელოვანია ყურადღება გამახვილდეს ორგანიზაციების მხრიდან ფინანსურ ანგარიშებაში აღრიცხული ან ნულოვანი ღირებულებით აღრიცხული აქტივების ნაწილზე. აქტივებზე, რომელსაც არ ფლობს ან არ განკარგავს ორგანიზაცია, გამოუსადეგარია მოხმარებისთვის და აღრიცხულია ფინანსურ და მაინც აღრიცხულია ფინანსურ ანგარიშებაში. აქტივები, რომელიც აღრიცხულია არასწორი კლასიფიკაციით ან არასწორი ღირებულებებით.
ასევე გადაიდგა ნაბიჯები რიგ შემთხვევაში ინვენტარიზაციის ჩატარებასთან დაკავშირებული ნაკლოვანებების აღმოსაფხველად. As მოთხოვნებისა და ვალდებულების მიმართულებით, მოთხოვნები და ვალდებულებები, რომლებიც არ აკმაყოფილებენ ფინანსურ ანგარიშებაში აღიარების კრიტერიუმებს, აღრიცხული არასწორი კლასიფიკაციით ან არასწორი ღირებულებით, ასეთი მოთხოვნები და ვალდებულებები, რომელთა არსებობისა და სისტორიზე წმუნება ვერ მიიღო სამსახურს. აღრიცხვა ანგარიშებით კუთხით ისე გამოწვევა რიგ ორგანიზაციებში სააღრიცხვო პოლიტიკის არარსებობა, ფინანსური აღრიცხვის საინფორმაციო სისტემის არარსებობა ან არასწორი მოხმარება. ორგანიზაციებში არსებული ზოგადი კონტროლის მექანიზმების მიმართულებით დეტალური პროცესებისა და პროცედურების არარსებობაში ეფექტიანი მონიტორინგის სისტემების მქონა ან სრულად გაუმართავობა ფინანსური ოპერაციების სათანადო დოკუმენტაციებისა და სტრუქტურულ ერთეულებს შორის კომუნიკაციაში არსებული ხარვეზები. ნაკლოვანებების მთავარი გამომწვევი მიზეზებიდან აღსანიშნავია შემდეგი გარემოებები: ფინანსური აღრიცხვის ანგარიშების ნაკლებ პრიორიტეტურობა საჯარო სექტორში, ამაზე მე ადრეც ვისაუბრე და მოგეხსენებათ, საჯარო სექტორში გადაწყვეტილებების მიღება ფინანსურ საკითხებზე ძირითადად ბიუჯეტის ნაწილზე ხდება ან საკასო ინფორმაციაზე დაყრდნობით ხდება და მნიშვნელოვანია, რომ საბჭოთა ორგანიზაციებში სათანადო ყურებს დარიცხვის მეთოდით აღრიცხულ ფინანსურ ინფორმაციას, რაც ასახული არის ორგანიზაციების ფინანსურ ანგარიშებში. გარკვეულ შემთხვევებში ფინანსური რესურსის ნაკლებობა არის ორგანიზაციებში გარკვეულად წილად დარღვევების აღმოფხვრის ხერხემლებმა. შესაბამისობის აუდიტის კუთხით 2020 ჩავატარეთ 26 შესაბამისობის აუდიტი, მათ შორის 3 უწყვეტო შესაბამისობა. განხორციელებული აუდიტების ფარგლებში სამსახურის მიერ გამოვლენილ ნაკლოვანებების შესაძლებლობებს 4 ძირითადი სისტემური მიმართულებით შესყიდვების მართვა, ამ კუთხით ნაკლოვანებები რიგ უწყვეტებს შეინიშნება შესყიდვების ეტაპზე და მოიცავს ხარვეზებს როგორც საწყის საჭიროებების იდენტიფიცირებისა და ბაზრის კვლევის ფაზაზე, ასევე შეიძლება ითქვას რიგ შემთხვევაში ყველა ეტაპზე. აქტივების მართვის კუთხით ამ მიმართულებით სხვადასხვა უწყებაში გამოვლინდა ისეთი ხასიათის ხარვეზები, როგორებიცაა აქტივების არაეფექტიანი გამოყენება, ბიუჯეტში მიმართავის სახსრები, ქონების პრივატიზაციის აგებლობის უფლებით გადაცემის პროცედურებთან დაკავშირებული ნაკლოვანებები. ორგანიზაციული და პერსონალის მართვა, ამ კუთხით გამოვლენილი ნაკლოვანებების ძირითადი დაკავშირება ორგანიზაციების შიდა მართველობის ეფექტიანობის საკითხებს. მეოთხე საკითხი არის საბიუჯეტო რესურსების მართვასთან დაკავშირებული ნაკლოვანებები, რაც უკავშირდება ჩატარებული აუდიტების შედეგად საბიუჯეტო რესურსების მართვის ნაკლოვანებებს, როგორც დაგეგმის ეფექტიანობის ნაწილში ჩავატარეთ 7 ეფექტიანობის აუდიტი. ამ მიმართულებით გაიცა რეკომენდაციები. ბოლო 5 წლის განმავლობაში ჯამში აუდიტის სამსახურის მიერ გაცემულია 3800-ზე მეტი რეკომენდაცია, საიდან 20% ეკუთვნის 2022 წელს ჩატარებული აუდიტებში გაცემულ რეკომენდაციებს. რეკომენდაციების 72% სრულად ან ნაწილობრივ არის შესრულებული, 19 კი მიმდინარე ეტაპზეა. მოგეხსენებათ ტიპის რეკომენდაციებს, სტანდარტულს და სისტემური მნიშვნელობის რეკომენდაციებს. სისტემური რეკომენდაციები, რომელთა შესრულებასაც შესაძლოა ქონდეს მაღალი ზეგავლენა საჯარო სექტორზე და
ასევე უფრო შედარებით რთული განსახორცა მათი იმპლემენტაცია, მათი შესრულების პროცენტი შედარებით ნაკლებია, 47% არის, ხოლო 100% შესრულებული სისტემური რეკომენდაციების პროცენტი არის 43%, ხოლო სტანდარტულების 100%-იანი შესრულებული მოჩვენებელი 51% შეადგენს. Recomandațiile რაოდენობის დასთან ერთად სულ უფრო დიდი მნიშვნელობა ენიჭება მათი მართვის ეფექტიანი ინსტრუმენტების არსებობას. Ჩვენ მუდმივად მუშაობთ ამ მიმართულებით შიდა პროცესების ეფექტიანობის ამაღლებაზე. Ამ მიზნით სამსახურმა წარმატებით დანერგა პრაქტიკაში მონიტორინგის ელექტრონული სისტემა, ჩვენ ასევე ძახით არის, რომელსაც რეკომენდაციების შესრულების მონიტორინგის პროცედურად გადაჰყავს ელექტრონულ სივრცეში. სისტემაში ჩართული მინისტრო და მათ დაქვემდებარებაში მყოფ 70-მდე საბიუჯეტო ორგანიზაცია, ორივე ავტონომიური რესპუბლიკა და 29 მუნიციპალიტეტი. Sistemul საშუალებით მონიტორინგი უკვე ხორციელდება 2021-23 წლებში გაცემულ 800 მეტ რეკომენდაციაზე. Აღნიშნულ პროცესს ამ სისტემაში ორგანიზაციების ჩართვა გაგრძელდება და უნდა ავიდეთ ყველა 100%-ზე, ასე ვთქვათ, ყველა საბიუჯეტო ორგანიზაცია უნდა იყოს ჩართული ამაში ეტაპობრივად აუდიტების შესაბამისად. Განხორციელებული ნაწილი და ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი ჩვენი რეკომენდაციების იმპლემენტაციის არის პარლამენტთან თანამშრომლობა. თანამშრომლობის კუთხით მნიშვნელოვანი, ჩვენ მოგეხსენებათ საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტთან შექმნილი არის აუდიტის ჯგუფი. ამ ჯგუფთან ჩვენ ძალიან ნაყოფიერად თანამშრომლობთ, ფაქტობრივად ყველა ანგარიში იხილება ჯგუფის მიერ დეტალურად და ეს მნიშვნელოვანი პროცესია, რათა ჩვენი რეკომენდაციების შესრულებაზე ზედამხედველობა უფრო სერიოზულად და უფრო პასუხისმგებლიანად საქმული ცენტრალურ ხელისუფლებას დაქვემდებარებულ ორგანიზაციებში. მნიშვნელოვანია, რომ გარკვეული ამ ტიპის ბერკეტი შეიქმნას მუნიციპალიტეტების ავტონომიური რესპუბლიკების აუდიტების ნაწილშიც. დონორებთან ურთიერთობას რაც შეეხება, მოგეხსენებათ პარტნიორებთან თანამშრომლობის კუთხით ასევე მნიშვნელოვანია. ჩვენ 2018 წლიდან აუდიტის სამსახური მსოფლიო ბანკის USAID-ის დაფინანსებული პროექტების აუდიტორია, ჩვენს რეგიონ საერთაშორისო ორგანიზაციების აღიარება და ჩვენს მიერ ჩატარებული აუდიტების მაღალი ხარისხის აღიარება. დონორების მიერ დაფინანსებული პროექტების აუდიტები ხორციელდება მათი პროცესის სრული დაცვით. 2022 წელს ჩვენ ჩავატარეთ 2 ასეთი აუდიტი მსოფლიო ბანკის მიერ დაფინანსებული შიდა სახელმწიფოებრივი გზების აქტივების მართვის პროექტი ეს ეფექტიანობის აუდიტი, ხოლო USAID-ის მიერ დაფინანსებული პროექტის ნაწილში მცენარეთა დაცვის სისტემის ინიციატივა ფინანსური აუდიტი. Მინდა ასევე აღნიშნო მსოფლიო ბანკის მიერ დაფინანსებული კიდევ ერთი მილი პროექტი, საქართველოს ადამიანური კაპიტალის პროგრამა, რომლის ახორციელებთ 2023 წლიდან. პოლიტიკური პარტიების ფინანსური მონიტორინგის კუთხით წარმოგიდგენთ მოკლე ინფორმაციას. კანონით მინიჭებული სამსახური ახორციელებს პოლიტიკური პარტიების დაფინანსების მონიტორინგს და მჭიდროდ თანამშრომლობს პოლიტიკურ პარტიებთან არჩევნებში ჩართულ ყველა დაინტერესებულ მხარესთან. ამ მიმართულებით 2022 წელს ჩვენ განვახორციელებთ პოლიტიკური პარტიების 2021 წლის ფინანსური წლიური ანგარიშგების შესწავლა და გამოვაქვეყნეთ შესაბამისი სტატისტიკური ინფორმაცია. ასევე მოვამზადეთ და გამოვაქვეყნეთ 2021 წლის ადგილობრივების საბოლოო ანგარიში. ასევე უწყვეტ რეჟიმში ვახორციელებთ ფიზიკური და იურიდიული პირების მიერ გაკეთებული შემოწირულობის კანონიერების შესაბამისად სასამართლოში გადაგზავნილი ადმინისტრაციული სამართალ დაგვების საქმეების რაოდენობა შეადგინა 1-2022 წელს. 2023-დან 9 ივნისამდე პერიოდში თბილისის საქალაქო სასამართლოში წარიმართა ადმინისტრაციული სამართალ დაგვების 11 საქმე, მათ შორის 1 საქმეზე შეწყდა სამართალდამცავება, 1 საქმეზე დაეკისრა გაფრთხილება, 4 საქმეზე
ეცხადათ შენიშნა სუბიექტებს, ხოლო 4 საქმეზე დაეკისრა ფულადი ჯარიმა ჯამში 20000 ლარის ოდენობით, ხოლო ერთ საქმეზე მიმდინარეობს ადმინისტრაციული საქმის წარმოება დასრულებულა. როგორც მოგეხსენებათ, საკანონმდებლო ცვლილების შედეგად 2023 წელს 1 სექტემბრიდან პოლიტიკის მონიტორინგის ფუნქცია სრულად გადაეცემა საჯარო სამართლის იურიდიულ პირ ბიუროს. რაც ძალიან სწორი და ძალიან სწორი გადაწყვეტილება არის. შიდა მართველობა და ორგანიზაციული კულტურის კუთხით შევეხები რამდენიმე საკითხს, გარდა აუტორული საქმეობის სამსახური მუდმივად ზრუნვაში და მართველობის სისტემის გაუმჯობესებასა და ორგანიზაციული კულტურის განმტკიცებაზე ამ პროცესებში. ჩვენ ვიყენებთ საერთაშორისო პრაქტიკით აღიარებული შეფასების სისტემას. კერძოდ 2022 წელს ჩვენ განმეორებით ჩავატარებთ სამსახურის საქმიანობის შეფასებას IPMF მეთოდოლოგიით. შეფასების მელმა სამსახურის 3.4 ქულა შეადგინა, რაც ძალიან მაღალი მაჩვენებელია ევროკავშირის დონეზეც კი მაქსიმალური 4 ქულიდან 3.4 ქულა მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა 2017 წლიდან ჩვენი შეფასება იყო 2.2 ქულა. ასევე ნიდერლანდებისა და ლატვიის უმაღლესი აუდიტორული ორგანიზაციის ერთობლივი მხარდაჭერით ჩავატარეთ სამსახურის კეთილ ინდიცირების გარემოს შეფასება. ინტოსაინტ ის მეთოდოლოგიის ყველა კომპონენტში სამსახურმა მიიღო უმაღლესი ქულა. თანამშრომელთა პროფესიული რესურსების ადამიანური რესურსების მოგეხსენებათ სამსახურის ძირითადი აქტივია. ამიტომ ჩვენს მიერ განხორციელებულ ყველა აქტივობას საერთაშორისო პარტნიორებთან მიღებული მხარდაჭერა მიმართული ადამიანური რესურსების შესაძლებლობების გაძლიერებაზე აუდიტის სამსახურის დანერგილი აქვს თანამშრომელთა საქმიანობის შეფასების სისტემა, რომლის საშუალებითაც განისაზღვრება თანამშრომელთა პროფესიული განვითარების საჭიროებები, ასევე მათი პროფესიული კვალიფიკაციის გამოყენების პერსპექტივები და წახალისების პრინციპები. სწორედ შეფასების საფუძველზე 2022 წელს დაწინაურდა 36 თანამშრომელი, ამასთან 200-ზე მეტმა თანამშრომელმა სხვადასხვა მიმართულებით აიმაღლა კვალიფიკაცია. ჩვენს გამოცდილებას აღწერთ საჯარო სექტორში პრევენციული მექანიზმების დანერგვის მიმართულებით, რომელსაც წარმატებით ახორციელებს სამსახურის საჯარო სამართლის იურიდიული პირი, საჯარო აუდიტის ინსტიტუტი. ინსტიტუტის ტრეინინგები ეხება ისეთ საკითხებს, რომლებიც გამოწვევას წარმოადგენს საბიუჯეტო სრულად საჯარო სექტორში და მიზნად ისახავს მოხელთა პროფესიული განვითარების უწყვეტობას და ეფექტიანობას. მაგალითთვის, ინსტიტუტი ახორციელებს სახელმწიფო შესყიდვების შიდა აუდიტის პროგრამული ბიუჯეტების ინვენტარიზაციის აღრიცხვა ანგარიშგების სტრატეგიული დაგეგმის და სხვა მრავალი მსგავსი ტიპის სასწავლო პროგრამებს, რაც მნიშვნელოვანწილად ეხმარება სტორს შიდა საქმებულ პირობს აიმაღლონ კვალიფიკაცია და უფრო ეფექტიანები იყვნენ თავიანთი უფლებამოსილების განხორციელებაში. 2022 წელს ინსტიტუტის მიერ განხორციელებულ 40-მდე სასწავლო ღონისძიებასა და ტრეინინგში საერთო ჯამში მონაწილეობდა 1226 სმენელი, საჯარო სექტორის აუდიტორული მომსახურების სასერტიფიკაციო პროგრამა, რაც ჩვენი ექსკლუზიური უფლება მოსილება არის, გაიარა 48 პირმა. აღსანიშნავია, რომ მუნიციპალური განვითარების პროგრამის მიმართულებით ტრეინინგებში მონაწილეობა მიიღო 90-ზე მეტმა თანამშრომელმა მუნიციპალიტეტებიდან. ბოლოს სამსახურის ფინანსებს მოგეხსენებათ, ჩვენ ფინანსურ ანგარიშგებას აუდიტს უტარებს დიდი 4-ეულიდან ერთ-ერთი კომპანია. ამ შემთხვევაში PricewaterhouseCoopers-ი 2022-ის ანგარიშგება დასკვნით არის, 5 წელი არის აუდიტორები გასცემენ უპირობო დასკვნას, რაც მისასალმებელია და შევინარჩუნებთ ამ პოზიციას მომავალშიც. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობთ. კითხავენ ნინო ცილოსანი. ბატონო ცოტნე, კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ჩემი კითხვა პრინციპში ნაწილობრივ დავსვი. ეს არის
randelat hart orientirebuli tvitun prevenciaze, gasagebia ram finansuri auditi ikneba es tu sabiudjeto kutkhit auditi, moglet gamovlent dargoebs, shemdeg rekomendatsiebs gascent, monitorings uketebt rogor sruldeba. Tu gak prevencis rame komponentebi chadebuli, tvkat ataribto ragas treningebs, an snobierebis amoglebas municipalitetebistvis, sajaro strukturebistvis, imisvis rom ragas standartuli dargoebi rats fiksirdeba kholme is mains iqos aghmokhreli da ragas gam. Da kitkhve, meore kitkhva es aris soplis ganitvarebis სააგენტოს აუდიტი ჩაატარეთ სოფლის განვითარების სააგენტოს აუდიტი 2022 წელს და ჩვენ რადგან დარგობრივი კომიტეტის მიხედვით გვეკუთვნოდა რა თქმა უნდა თქვენი აუდიტის შედეგები განვიხილეთ თვითონ სააგენტოსთან სამინისტროსთან ერთადერთი რაც ითქვა იყო რაღაც გარკვეულწილად შენიშნა მათი მხრიდან რომ მაგალითად მათი დაფინანსებული პროექტებიდან თქვენ რენდომ რჩევით დააფიქსირეთ რიგ შემთხვევაში რომ დაფინანსებული ნერ გაიხარა და შესაბამისად ბაღები არასათანადოდ გაშენდა და ამის გულისთვის მოკლედ მიეცით შენიშნა ასე ვთქვათ. რომელსაც ისინი არ ეთანხმებოდნენ იმიტომ რომ თვითონ პროგრამის ფარგლებში ჩადებულ გარკვეულ რაღაც პროცენტულ გადაცდომებში ანუ ეს იყო ისედაც გათვალისწინებული. თავისთავად ხვდებით რომ ხა 100%-ით ვერცერთი ბაღი ვერ გაიხარებს. ანუ სანამ თქვენ დასწნას აქვეყნებთ და ეს არ არის ერთი შემთხვევა სხვა მუნიციპალიტეტების შემთხვევაში თქონია ნიშნები რომ თქვენი დასწნის გამოქვეყნებამდე მათ ქონდათ რაღაცა მცდელობა რომ აეხსნათ შინაარსობრივი დასაბუთება მოეცათ ვიდრე თქვათ რაღაცის ავტომატურ რეჟიმში ითვალისწინებთ თუ არა ან დასწნის გამოქვეყნებამდე გადიხართ თუ არა თვითონ სტრუქტურასთან ანა ნაცლიშვილი მადლობთ. მოგესალმებით. მე მინდა კონკრეტული კითხვა დაგისვათ და უკაცრავად. ამავე დროს ვისარგებლო შემთხვევით და კიდევ ერთხელ პარლამენტის ტრიბუნიდან გავაჟღერო ის საკმაოდ მძიმე ვითარება, რაც არის საჯარო სკოლების რეაბილიტაციასთან მიმართებაში. მე მახსოვს, რომ წინა წელს აუდიტის ანგარიში ნაწილობრივ ეხებოდა სკოლების და ბაღების რეაბილიტაციას. წელს თუ ქონდა რაიმე მნიშვნელოვანი საქმიანობა, იქნებ დეტალურად ისაუბროთ ამაზე. ჩემს მიერ შესწავლილი ინფორმაცია აჩვენებს, რომ საკმაოდ მძიმე ვითარებაა. საქართველოში 20,000-ზე მეტი ბავშვი წლებია თავის სკოლარ დადის, მას უწევს ეგრეთ საჯარო სკოლას შეეხიზნოს, რაც პირველ რიგში განათლების ხარისხზე მოქმედებს ძალიან ცუდად. მაგრამ საინტერესოა თქვენი სასკოლო პროცესი წდება კონკრეტულ შენობაში, მაგრამ სარეაბილიტაციო სამუშაოები ზოგან წლებია არ დაწყებულა. თვალითაც მე რამდენიმე ასეთი ადგილი მოვინახულე და ძალიან ნათლად ჩანს, რომ საერთოდ არაფერი არ დაწყებულა, მიტოვებულია სარეაბილიტაციო პროცესი, ზოგან ტენდერებიც არ გამოცხადებულა, მაშინ როდესაც მშობლებს არ წმუნებენ, რომ სწრაფად მოხდება სკოლაში დაბრუნება, სწრაფად გახდება შესაძლებელი. და რაც ასევე ძალიან საინტერესოა, დრო გადის, რეაბილიტაციის პროცესი არის უკიდურესად გაწელილი, ზოგიერთი კომპანია იგებს ტენდერს, მაგრამ ვერ აკმაყოფილებს პირობებს და ამასობით იხდის მილიონობით ლარს ბავშვების ტრანსპორტირებისთვის ძველი სკოლიდან ახალ სკოლაში. ეს თავისთავად კარგია, რომ ბავშვების ტრანსპორტით ამარაგებს სახელმწიფო, მაგრამ როცა აქ გაჩერებული გვაქვს პროცესი და პარალელურად მილიონობით ლარი ხარჯება, ვფიქრობ, რომ სახელმწიფო უფრო ეფექტიანად უნდა აკონტროლებდეს რეაბილიტაციის გაჭიანურებულ პროცესს. თუ გაქვთ ამაზე რაიმე ინფორმაცია, რა შეგიძლიათ რომ გითხრათ? ხადია დეკანოიძე. ცუდია ფინანსთან მინისტრის მოადგილე რომ წავიდა და ბოლომდე რაღაც წერილი პასუხი რომ გამცა. ბატონცოდნე, მოგესალმებით და თქვენივე აუდიტის ანგარიშის მიხედვით სახელმწიფო ბიუჯეტისთვის ერთ-ერთ მთავარ გამოწვევას რისკს ასტრაჟო დავები და მომდინარე რისკები. ანუ ეს თქვენივე, ასე ვთქვათ, თქვენივე აუდიტის სამსახურის არის, ამიტომ ფინანსთა მინისტრის მოადგილემ აღარ მომისმინა და მომიგდო ერთი ციფრი, რომელსაც რა თქმა უნდა ის 120 მილიონს როდის მივიღებთ, კაცმა არიცის, მაგალითად 9 მილიარდ დოლარს აღწევს ხშირ შემთხვევაში. ეს თქვენი სახელმწიფო სტრუქტურიდან არის, ჩემი არ არის. აღნიშნული დავებიდან 2022 წელს საქართველოს მიმართ მეორე მხარეს წარმოექვთა ჯამური ვალდებულება 64 მილიონი ლარი, ხოლო საქართველოს წარმოქმნილ მხარეს მიმართ 7 მილიონი ლარი შეადგინა. ანუ პრაქტიკაში ხა მე და ბატონი რომანი ვითვლით 203
milioni lari daiharja marta advokato momsakhureobashi da me ma interesebs ekha tkvenive riskebis mier gatvalistinebit ai impaktoris gatvalistinebit auditis daskna rogoria da sarekomendatsio khasiati rogoria shesrulebas monitorings uketebs tu ara rom 203 daiharja da ramdenime aso tvkat miliardamde roaldis realurat avebisagani ik ramdeni daibruna sakartvelom da aris tu ara es dabrunebuli tanxa ekvivalenti imis ra საარბიტრაჟო დავაში რაც გადაიხადა და რა თანხების დაიხარჯა ბატონ შალო დამემატოთ წინასწარ ვთქოთ ეს ერთი კითხვა მაქვს მე მარტივი ესეთი თქვენ თქვით რომ პროკურატურას უგზავნით რა მასალებს ანუ დაახლოებით ვერ მოვისმინე კარგად მაგრამ ბატონ 17 მე დათვალე დარღვევები თქვენს ვებ გვერდზე გაცილებით უფრო მეტი ვიდრე 17 ანუ მაგალითად სტრუქტურის სამინისტროს შემოწმების შემდეგ მე არ ვიცი გადაუგზავნეთ თუ არა რეალურად ან ეს პროკურატურას, მაგრამ მაგალითად სახელმწიფო შეწყვეტებში გამოვლენილია ძალიან სერიოზული პრობლემები. ინტერესთა კონფლიქტი იგივე ასე ვთქვათ, მუნიციპალიტეტებში შემოწმებასთან და რამდენი პასუხი მოგიბრუნდათ პროკურატურიდან სისხლის სამართლის საქმე აღიძრა თუ არა და რატო არის არათანაბარდობა, იმიტომ რომ თქვენ ციტამი მინდა. თქვენს ვებგვერდზე გაცილებით უფრო მეტი დარღვევებზეა საუბარი, ვიდრე 17 სისხლებრივი საქმე. მაგალითად, მუნიციპალიტეტებში შემოწმებაზე იქ თქვენ უსვავთ ხალხს, მე ძალიან ყურადღებით შევისწავლე ყველა რეკომენდაცია, რომ მაგალითად პოლიტიკური თანამდებობის პირებზე არასათანადო საბიუჯეტო თანხებია გადანაწილებული, სატრანსპორტო საშუალებები გას ბალანსზე, შეუსაბამობა და ძალიან ბევრია, შეგვიძლია ასე ვთქვა დეტალურად გავიაროთ. ამიტომ უკუგება რა არის რამდენი სისხლის სამართლის საქმე აღიძრა და კორუფციის ბრალდებით ან ზოგადად აი ამ ბრალდებით დაკავებული. მადლობა. რომან გოცირიძე. ხათი ამას ახსენა ინფრასტრუქტურის სამინისტრო და მეც ამ სამინისტროს ხარჯებთან დაკავშირებით მინდა დაგისვა შეკითხვა. როდესაც თქვენ ამოწმეთ რა როგორ ხდება ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიერ განხორციელებული ცალკეული პროექტების შემოწმება, სადაც მიმდინარეობს საბიუჯეტო და ძირითადად ეს საგარეო ვალუტა აღებული თანხებით პროექტების განხორციელება. აი ერთ რიცხვს მოვიყვან, რომელიც არის ძალიან შთამბეჭდავი. მართველობის 11 წლის განმავლობაში ჩვენი არის 153 მილიარდი ლარი. ამ 153 მილიარდი ლარიდან 20 მილიარდი დაიხურის სამინისტროს მიერ განხორციელებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე. სხვა სამინისტროებს არ ვათვლია ხარ თავდაცვის სამინისტროს და არ სხვა ასე ვთქვათ სახსრებით სხვა ინსტიტუტების მიერ განხორციელებულ. წარმოგიდგენიათ, მთელი ჩვენი 11 წლის ბიუჯეტის 13% იხარჯება ინფრასტრუქტურის სამინისტროს და რა მდგომარეობაშია ქვეყანა. აგერ ჩამოინგრა რეკორდზე გზები. ამას ხომ მე ორჯერ და ასე ვთქვათ თუთუკი საერთოდ ოდეს მე აღმოიფხრა და დააზიანეს მთელი მთები და რასაკეთებენ და როგორ გაყავთ გვერაბები. კოგერ სურამის ციხეა და აუმთავრებელია კომიკურ სახეს ღებულობს. როგორც ირძის არ იყოს. ხო და სანამ იქ არა ისე დაცინოდნენ ხალხი ესე ქვარჩავაშენებთო სურამის ციხეში ზურაბივით ის არაშენდებაო და კიდე კარგი რა მეტო გოცირზე დამთავრდა მაგრამ სამწერია გრიგოლეთი არ დამთავრდება სანამ ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში დავამატეთ ხო მაინტერესებს თანაც აქ ძალიან ბევრი ტენდერების გარეშე იყო გამოცემული ანუ ამ 20 მილიარდი ლარით განხორციელებული ინფრასტრუქტურული პროექტების შემოწმება როგორ ამოწმებთ რა მეთოდიკით ამოწმებთ და ერთი მაგალითი მომიყვანეთ რომელიმე პროექტზე მაგალითად გზის ამადამ მონაკვეთზე განხორციელებული სამუშაოების აუდიტის შეფასება და ასე შემდეგ კითხვები ამოიწურა გისმენთ ბატონიცოტა რა შეიძლება მადლობა კითხვებისთვის ფილოსანს კონდა კითხვა ფინანს ანუ ფინანსური აღრიცხვასთან დაკავშირებით პრევენციის ნაწილზე მე ანგარიშიც გავამახვილა ყურადღება მაგრამ ჩვენ გვაქვს
საჯარო სამართლის ტრეინ სპეციალურად ამ მიმართულებით მრავალი მიმართულებს ჩვენი სასწავლო ცენტრი ტრეინინგებს, როგორც შესყიდვების კუთხით, ისე ფინანსური აღრიცხვის კუთხით, როგორც არის IPSAS-ის სტანდარტები, ასევე სხვადასხვა მიმართულებებზე, რაც მნიშვნელოვან წილად 1200-ზე მეტი ადამიანმა გაიარა მაგალითად 2022 წელს ესეთი ტიპის ტრეინინგები, რაც მნიშვნელოვან წილად უზრუნველყოფს საჯარო სექტორში დასაქმებული პირების კვალიფიკაციის უწყებებშიც სასწავლო ცენტრები, რომლებიც ასევე ახორციელებენ ამ მიმართულებებში, რა თქმა უნდა, ფინანსური აღრიცხვის ნაწილი ქვეყანაში მნიშვნელოვან წილად წინ მიიწევს. თუმცა, რა თქმა უნდა, გამოწვევებიც რჩება, ძირითადად უფრო მუნიციპალურ დონეზე დიდი ამ მიმართულებით გამოწვევები. რაც შეეხება კონკრეტულ აუდიტს სოფლის განვითარების აგენტოსთან დაკავშირებით, ჩვენი პროცედურა ესეთი აქვს. ჩვენ, როდესაც აუდიტის ჯგუფი დასკვნას გაამზადებს, პირველად ვარიანტს ოფიციალურად უგზავნით ორგანიზაციას და ვისმენთ მათგან შესაბამის წუხს. რიგ შემთხვევაში ვეთანხმებით, რიგ შემთხვევაში არ ვეთანხმებით. ამ შემთხვევაში არ მახსოვს ახლა კონკრეტული საკითხები, თუმცა თვითონ აქტის ნაწილში დამტკიცებული აქტი არ ყოფილა გასაჩივრებული. ამ შემდეგ მექანიზმი არსებობს გასაჩივრებულზე და თუ არა და ბოლო სასამართლოს შეუძლიათ გასაჩივრონ, თუმცა ესეთი საკითხი არ მომხდარა. აქ მაქსიმალურად კონსტრუქციულ გარემოში მიდის განხილვა და თუ არის ლოგიკური და დასაბუთებული მსჯელობა ორგანიზაციის მხრიდან, უნდა შესაძლებელი აუდიტორებმა გაითვალისწინონ ეს საკითხები. რაც შეეხება საჯარო სკოლების რეაბილიტაციას, უნდა გითხრათ, რომ წელს ვატარებით აუდიტს, კომპლექსურ აუდიტს, ვერ შევარჯერ, მიმდინარე პროცესია და მომავალი წლისთვის დასრულებული იქნება აღნიშნული აუდიტი. რაც შეეხება რისკებს, ჩვენ კი ბატონო ნახსენები გვაქვს, არბიტრატონო ხატია რისკები. უფრო ამ მიმართულებით ეს ჩვეულებრივი მოვლენა არბიტრაჟები ყველა ქვეყნისათვის, თუმცა აქ მნიშვნელოვან წილად ჩვენ ამ დავების ასება გვინდა თვითონ სამინისტროს მიერ. შეიძლება 2.9 მილიონის დავა, მაგრამ რეალურად სუსხვა შედებრალთ რეალისტური შეფასება და ფინანსურ აღრიცხვაში ამისი სწორი ასახვა კარგი იქნებოდა, თუმცა მეორე მხრივ ეს დაკავშირებულია სხვა რისკოს მოდავე მხარეს მიერ შეიძლება იქნას გამოყენებული ესეთი ტიპის ინფორმაცია რეალისტური შეფასების შესახებ, ვინაიდან ფინანსური ანგარიშგება ორგანიზაციების არის საჯარო. შესაბამისად ამ ნაწილში ვერ თანხმდებით ორგანიზაციებთან, რომ რეალისტურად იქნას შეფასებული ეს ნაწილი. ესე ძალიან დიდ თანხად მოსჩანს, თუმცა რეალობაში როგორც იმედია რა ქვია, პრაქტიკიდან ჩანს და ისტორიიდან ჩანს, ესეთი თანხები არ ხდება ხოლმე, ესეთი შედეგები არ ხდება. ამიტომ რიცხვი დიდია, რასა შეფასებაც მნიშვნელოვანია, რადგანაც რამდენად დიდია და რეალისტური ეს რისკი, უნდა ჩანდეს ორგანიზაციის ფინანსურ ანგარიშგებაში. რაც შეეხება პროკურატურის ნაწილს, პროკურატურაში მე თქვი ანგარიში 17 საქმე გვაქვს გადაგზავნილი. წინა წლებში გადაგზავნილებიდან 2022 წელს 17 საქმე აღიძრა ჩვენს გადაგზავნილ მასალებზე, ხოლო ორი ნაწილი დაერთო უკვე აღძრულ საქმეს და ინფორმაცია. რაც შეეხება ბატონო რომან, ჩვენ რეგიონ განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს აუდიტს ყოველწლიურად ვატარებთ, მოგეხსენებათ მათი დაფინანსება არის
დიდი წილი არის ბიუჯეტის დაფინანსება და ესეთ სხვა ორგანიზაციების აუდირებას ყოველწლიურად ვახდენთ, ყოველწლიურად ქვეყნდება ანგარიშკების და ყოველწლიურად ვიხილავთ აუდიტის ჯგუფის ჯგუფთან ერთად ამ ანგარიშებსაც და ყველა მიგნება და ყველა რეკომენდაცია ამ ნაწილში როგორც წესი განხილული არის ხოლმე აუდიტის ჯგუფთან ერთად. Audit, როდესაც ხორციელდება სამინისტროს, როგორც წესი სამინისტროს თუ კონკრეტული ჰორიზონტალური აუდიტი არ არის გარკვეული კონკრეტული სპეციფიკაციით, სამინისტროს ყველა მიმართულებას სწავლობს აუდიტის ჯგუფი. შესაბამისად ის მიგნებები და ის რეკომენდაციები, იმ რეკომენდაციების გაცემა ხორციელდება, რომლებსაც აუდიტორები ჩათვლიან მნიშვნელოვნად ამ კონკრეტული უწყებისთვის, რათა გამოსწორდეს და მომავალში განხორციელდეს შესაბამისი ქმედებები ამ მიმართულებებით ნაბიჯების გადასადგმელად. ეს არის და ეს. აზრდებები ხათია დეკანიძე. მოკლედ, პატმოცოტნე, დავაზუსტოთ შეიძლება, ანუ მე კითხეთ, რომ ანუ რა სახის თქვენი რისკები, რასაც თქვენ ამბობთ, რატო შეიძლება იყოს რაღაც საიდუმლო ეგ ვერ ხვდები, მაგრამ მაინც დავაზუსტებ, ანუ ამონაგების ფინანსურ მონიტორინგს აკეთებს თუ არა. მაგალითად 206 რო დაიხარჯა მილიონი და კიდე ხა რაც ერთი თანხარას დავითვალე ეს იყო. რამდენი მიიღო საქართველოს აი ამაზე მონიტორინგს აკეთებს თუ არა, მე მაინტერესებს მოგება. ანუ რაღაც დავა რომ იდის და იქ თანხარო იხარჯება, ხო ეს ფინანსთა სამინისტრო ამბობს რომ იქ არის მნიშვნელობს ქვეყანა, თუმცა როდის მიიღებს, ეგეც ძალიან სერიოზული პრობლემაა. ამიტომ ამას თუ აკეთებთ, ეს ერთი და 17 საქმე ბატონ შალორ გამიმატოს თუ შეიძლება. ეხა ეს ძალიან სერიოზული ინფორმაცია გააჟღერეს თქვენ. 17 საქმე გადააგზავნეთ, თუმცა მეტი უნდა ყოფილიყო ჩემი წარმოდგენით, რაც მე წავიკითხე და 2-ზე არის სიცხეს ამართვის საქმე აღძრული. ვერ აკონკრეტებთ, არიან თუ არა კონკრეტულად ასე ვთქვათ დამნაშავე, ანუ მიჯილი არის თუ არა, ანუ კანონის აღსრულება დადგა თუ არა და დანარჩენზე რა დანარჩენზე 17 საქმე გადავაგდანთ 2022 წელს პროკურატურაში. ჯერ არ აქვს ინფორმაცია, მე კი გეუბნებით წინა წლებში გადაგზავნილ საქმეებზე 2022 წელს რა რეაგირება ქონდა პროკურატურას. 17 საქმეზე აღძრა საქმე, ხოლო 2 საქმე დაერთო უკვე არსებულ გამოძიებას. ამ 19-ვე ქვეშ არის ეს. ხო და რაც შეეხება თვითონ კონკრეტულად სტატისტიკას წლების მიხედვით, მე რამდენადაც ვიცი, გენ პროკურორი ოდესაც წლიურ ანგარიშს წარადგენს კონკრეტულ თავს უძღვნის აუდიტის მიერ გადაგზავნილ ანგარიშებთან დაკავშირებით და უფრო დეტალურ ინფორმაციას 2022 წელს გადაგზავნილ საქმეებთან და გენ პროკურორის მიერ იქნება წარმოდგენილი. ეხლა მე ზუსტად არ ვიცი იმ 17 საქმე 2023 წელს მეცადება 3 წლის ბოლოს მეცადება 2022 წელს გადაგზავნილი საქმეები და რომელზე იქნა საქმე აღზრული და რომელ 2017 გადაიქცა. წელს ჯერ არ ამ ჯერ არ დასრულებულა წელი. წელსაც გადაგზავნილი გვაქვს. კი, კი, გვაქვს. 2023. კი, როგორ არ აქვს წელს აქვს ეკითხები გადაგზავნილი. კარგით, სხვა დასწრები არ არის. თანამოხსენებელს სურს გამოსვლა, ბატონო ცოტა თხოვთ დაბრუნდეთ თანამოხსენებლის, თქვენ შეიძლება დაბრუნდეთ ბატონო ცოტა. ბატონ პატა გუჟინაძე კომიტეტის თავმჯდომარე, საფინანსო საბჭოს კომიტეტის თავმჯდომარე. თხოვთ ტრიბუნასთან. Всё, მადლობა. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, კოლეგებო. ხე ჩვენ ვიხილავთ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის 2022 წლის საქმიანობის პირველ რიგში სანამუშველო დანგარიშზე ვისაუბრებ მინდა მივესალმო გენერალურ აუდიტორს და სახელმწიფო აუდიტის სამსახურის გუნდს. უნდა აღინიშნოს, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახური ამზადებს მიუკვეძებელ და პროფესიულ დასკვნებს, რაც მნიშვნელოვანია საპარლამენტო ზედამხედველობის განხორციელების კუთხით. პარლამენტს განსაკუთრებით საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს
ეკისრება პასუხისმგებლობა საჯარო სახსრების მართვის კონტროლის უზრუნველყოფაში. Am procesul mișcărilor rol să asculte să aibă cuvântul de disamșacuri să angajeze bine dar să risc medii de instrumente răz cuvânt de informație să ajungă la obiectiv finanțe bine martui să arse bolii practici să risce bine să da gamotul bine să arce care dar is patron matzotnem tavist moxine vaši am muncura o tisa obra auditis samșacuri să acționeze bine să aibă și să bămisă cei gamotul așa curatul vas gamo mahuile și unde zilta să cuvântul să aibă trebuie auditis samșacuri să ertașori să șepase bine არის მაღალი დონის ორგანიზაცია, რაფლიო ბანკის და USAID-ის მიერ გამოცხადებული USAID-ის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს USAID-ის მიერ გამოცხადებული ნდობა, რომელთა მიმართვითაც სამსახური ახორციელებს მათ მიერ დაფინანსებული პროექტების აუდიტს. მოგეხსენებათ, ამ სამსახურის პალიატიურ ორგანიზებაში დიდი წვლილი შეიტანეს ევროკავშირის ქვეყნებმა, განსაკუთრებით გერმანიამ და შვედეთმა და ასევე GIZ-მა. Უნდა აღინიშნოს, რომ აუდიტის სამსახური ამზადებს მაღალ პროფესორ დასკვნებს, თუმცა სამწუხაროდ პარლამენტსა და ამზადებდა ესე იგი, რაც თქმა მინდოდა, რომ ეს მაღალი დონის ორგანო მარტო 20 წელში და 22 წელში ასეთივე იყო 12-ში, 11-ში, როგორც გითხარით, ევროპა ძალიან მოგვეხმარა. Მაგრამ არ იყო კავშირი პარლამენტსა და აუდიტის სამსახურს შორის. Ანუ ეს ანგარიშები მზადდებოდა და იდო თაროზე. Ამას არავინ არ ეხილავდა. Ჩვენ პირობებში ეს საკითხი შეიცვალა, მივიღეთ საკანონმდებლო ღონისძიებები, რის შედეგადაც გაძლიერდა აუდიტის სამსახურისა და საპარლამენტო ზედამხედველობის სამართლებრივი ბაზა. Კერძოდ, პარლამენტის რეგლამენტში გაეწერა აუდიტის ანგარიშების განხილვის პროცედურები, შეიქმნა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეთთან არსებული აუდიტის ანგარიშების განხილველი მუდმივმოქმედი აუდიტის ჯგუფი. Აუდიტის სამსახურის დამოუკიდებლობა კიდევ უფრო გაძლიერდა საქართველოს კონსტიტუციაში განხორციელებული ცვლილებებით, მათ შორის სახელმწიფო კანონი გახდა ორგანული. Შეიცვალა თვითონ აუდიტის სამსახურის ფინანსური საქმიანობის რომელსაც მოგახსენებთ პარლამენტ რომელსაც მოგეხსენებათ პარლამენტი სწავლობდა საპარლამენტო კომისიის მეშვეობით და შექონდა პოლიტიკა აუდიტის სამსახურში, რაც დაუშვებელი იყო. დღეს აუდიტის სამსახურის ფინანსურ ანგარიშებას ამოწმებს სოფლიოს 4 მსხვილი აუდიტორული ფირმიდან, ეგრეთ წოდებული დიდი ოთხეულიდან კონკურსის საბოძველზე არჩეული ერთ-ერთი ფირმა, რითაც პოლიტიკური საკითხი სრულიად ჩაიხსნა. Რამოდენიმე სიტყვით მინდა შევეღო აგრეთვე აუდიტის ანგარიშების საპარლამენტო განხილვებს, რაც მნიშვნელოვნად ხელს უწყობს ზედამხედველობის გაძლიერებას და კარგი მართველობის პრაქტიკის ჩამოყალიბებას. აუდიტის ჯგუფის წევრებზე იხილება ყველა ცენტრალური დონის აუდიტის ანგარიში. შეგახსენებთ, რომ სახელმწიფო ხარჯებისა და ფინანსური ანგარიშვალდებულებების 2022 წლის შეფასების ეფას მიხედვით უმაღლესი შეფასება მიიღო სახელმწიფო აუდიტის სამსახურის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტსა და აუდიტის ჯგუფის მიერ განხორციელებულმა საქმიანობამ. Აუდიტის ანგარიშთან დაკავშირებით თავგამოწვევად ჯერ კიდევ რჩება რეკომენდაციების შესრულების მაჩვენებელი. მიუხედავად იმისა, რომ წინა წლებთან შედარებით მნიშვნელოვნად არის გაზრდილი და ბოლო რამოდენიმე წელია ზრდის ტენდენცია აქვს, ხაზგასმულია, რომ აუდიტის ანგარიშების საპარლამენტო განხილვები ხელს უწყობს ამ პროცესს და სამინისტროდან რეკომენდაციების მაქსიმალურ შესრულებას. ბოლო წლებში სახელმწიფო აუდიტის სამსახურის მთავარ გამოწვევად ითვლება სამი საკითხი. ეს საკითხები იყო დაფინანსება, ეს იყო ჩამოცილებოდა პარტიების კონტროლი და მესამე იყო შემოსავლების სამსახურთან დაკავშირებული პრობლემები, სადაც წვლომა არ ჰქონდა ყველა საკითხზე. Რაც შეეხება დაფინანსებას, ბოლო 5 წლის განმავლობაში 50%-ით მოიმატა. ეს ძალიან მნიშვნელოვანია აუდიტის სამსახურისთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდ კონკურენციაშია მისი თანამშრომლე კომპანიებთან და ხშირად განება ხდება კადრების, ამიტომ ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ხელფასები გაიზარდოს და პირიქით გადინება არ მოხდეს, არამედ მიიყვანონ უფრო კვალიფიციური კადრები. Რაც შეეხება პოლიტიკურ პარტიების დაფინანსებას, მთელ ევროპაში აუდიტი ცდილობს, რომ აცილოს პოლიტიკური ნიუანსები, არ იყოს პოლიტიკისგან შორს, ამიტომ ეს გადაწყვეტილება, რომ პოლიტიკური პარტიების შემოწმება აღარ მოხდება აუდიტის სამსახურის შემდეგ და გადავიდა სხვა უწყებაში, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება შემოსავლების სამსახურთან დაკავშირებით, პირველი შემოწმება უკვე მოხდა წელს და იმედი მაქვს, რომ ყველა საკითხი, რომელიც წამოჭრილი იყო ამ საკითხებთან დაკავშირებით, საბოლოოდ მოგვარდება.
Mindat cu încurat găbă ca o mahilu că de vert nușorovan ca moțiu azerați, dacă aș rebulia municipalitate bis auditepta. Rocurt se simate Europol Cărneși, auditi samsahuri aramuțcops. Arsebuli realul bidan dacă moțiu bidan ca om dinare, cuventan municipalitate bis auditi samsahuri. Am procese bis gazilere bis statuis picrop adgilze și sacunelia kmediti mecanism. Tu rogorunda mohtez auditi sangareșe bis ganhilma municipalitate. Rascher Șeuțcops, recomandație bis troula ce sulebas. Sabina Susabujetul Comitet Maus Berti, Ivnis Stomaze Ganihredam, Harida Utura, Sahamsul Auditis Sakmenovis, Liur Angariș. Saimot Genlia, Parlamentul Izdat Genlibis Proiecti, Romelic, Italis Nevs, Rom Snoba Tikinas, Mirebul Angariș. Ezra Ceheba, Cems Boseneba, dacă am imahul lui Binakura Treba, Shekit Hoidaisu, Baton Sotnestan, Romelic, principii, Tlad Misi Sakit Hebiareco. Ezra Ghipirueli, Procuratura Stantaka Ushirebit. Dar de ce canonul este urgent? Vigheb dit me, mașin parlamentul este urgent, dar zălien care gat maxos cu el a perin. Este că iho reglementul este tichanat erirom, par procuratura este armuet gina, angarishi, cu el am să gătise. Romel să audit scunda gata ce muli, tumța mașin micine o lichna albat samartliana, tiuriste bismierom, amit pluba, șeiz gude vota da. Ichna mirebuli gata scotile baro, rodis procuratura este armuet gina, stau și angarish, salket. Icos sal că muhlat am angarișeptan dacă aș rebuli. Era ce eheba? Infrastructura este motivat. Se gheie, sacme imași, iar om, audit sam sahuri, recomandație psizleva, da, isararis, da, zalianski, într-o țauță de mehome, control spalata, sa antideoragat sa set organizația. Infrastructura este, sam ministroși, tenderebi, umete soba, tardeba, kadam scoti umraule soba, tu aruți 80% de alometiți, Saitar Șolso, standardul de lovit, tardeba, tardeba Soplio Bankis, Aziz Bankis, da, scoa organism. Mier, da, isini, adgenen, pirobes, da, control sa ți sini uțeven, amitul dat pe unde sunt controle, auditii danas, da, cu el a spus am să hordan, da, ca horțiel, da, horțiel, de la magram, amit mei, smin, da, cu arom, orma control ziaris, es, din asebi, acuanel, da, mai țarunat gele, da, ichiarzien, acațarien, ce-a văzut levi, da, saloben, am să agitis. Da, ce e heba? Raga Ketta, nu, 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 să iau sau băi romesat să scrie banca era tarifs da, auzi iz banca. Am știut cu așa că zălian cam ceru ale tarifs, soplist unebule bida deputate bi, meria s-ar mod genin. Proiectevs, șem de câteva arceva sa crebuloze, meria s-ar genit, romeli proiecte una ganhorțielis. Am proiect ce câteva șecueta, licenziile bule cu ania geteps proiect, meria amis câteva tamkiceva, scoa companii dar o este șase abameba proiecti șase abami sobași, șemdeg am șemdeg teba, tenderis gamoț hadeba da, șemdeg monitori ghida, șemoț voda cu la per. Oricum șele vor avea zătana șaul în mochtes magram. Zirta da, te sa ghid hebi, cada zvoul iaris maximal urat. Eheba scolebs, colebs și marflați, aris problemuri sa ghid hebi, magram es cașgherda, prima cașgherda. Oileam citrom, hutasi scola, ucă tendere, gamoț hadebulia, cels da, ițco, samasi milioane, cels gamoț copilita, da, matebit, kidu, gamoț copa, amazet anhe. Asta în dacă aș revit, rața cașgher. Tidi, mă duc. Scoa comitetul. Arsul camosua, opoziție, dan, tu arisurului, arisurului, umbrale sobis, sahelit, arisurului, dar nu-mi s-a dat un citro tuxurt. Mădlubă, sagetri, canhibulie. Mădlubă, colegi, mădlubă, atunci, sotnes, trebuie să gansahivați.